მოგესალმებით ზურგპასო ტელემაყურებლებო, ეთერში გადაცემა ახალი პარადიგმა თენგო ომანიძესთან ერთად. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი იქნება ქალბატონი ნატა არღვლიანი, პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი. მოგესალმებით ქალბატონ ნატა, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით ბატონო თენგო, თქვენ და ჩვენს მაყურებელს მოგესალმებით ბატონო. დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივა, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი ყოველთვის აქტიურად ისმენს ხოლმე თქვენს მოსაზრებებს და ყოველთვის მიხარია, როცა ხართ ჩემი გადაცემის სტუმარი. მინდა დავიწყო საუბარი შექმნილი პოლიტიკური ვითარებით, უკვე ოფიციალურად გაიხსნა, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ვთქვათ, საარჩევნო კამპანია ქართულმა ოცნებამ ეს ძალიან პომპეზურად გააკეთა, გახსნეს ახალი ოფისი და თქვენს რომ ოფიციალურად ვიწყებთ საარჩევნო კამპანიასო. ძალიან აქტიურები არიან ოპოზიციაში, ცხდება გაერთიანებები, სხვადასხვა ერთობები იქმნება, ყველა საუბრობს ოპოზიციაში გაერთიანების აუცილებლობაზე, თუმცა მაინც არის იქ სეგმენტაცია და ერთმანეთში ჯერჯერობით ვერ ლაგდებიან. თავი რა არის ამ ყველაფერში, რომ ჩვენს პოლიტიკას ისედაც არაკლია პოლარიზაცია, ისედაც არაკლია ერთმანეთთან დაპირისპირების ძალიან მაღალი ხარისხი და რაც უფრო ახლოვდება ხოლმე არჩევნები, ტრადიციულად ეს ტემპერატურა კიდევ უფრო მაღლა იწევს. ამდენად ძალიან ცხელი პერიოდი გველოდება წინ. აი დღესაც მოხდა მაგალითად ასეთი ინციდენტი, დეპუტატ დაჩი ბერაიას დაესხნენ თავს, ეს პროვოკაცია მოუწყვეს ანანია გაჩეჩილაძემ. კი ბატონო, ეს არის ის ახალგაზრდა, რომელიც ცნობილი გახდა პრეზერვატივებზე ქართული წმინდანების გამოსახვით და ნუ როგორ ჩანს ესეთი და არა ერთი ასეთი პროვოკაცია სამწუხაროდ ალბათ კიდევ მრავლად იქნება მთელ ამ საარჩევნო პერიოდში. მართლა ძალიან რთულია იმისი პროგნოზირება, როგორ განვითარდება ოქტომბერში მოვლენები, მაგრამ დაბეჯითებით რაც შეგვიძლია ვთქვათ, ეს არის ნამდვილად ის, რომ პოლარიზაცია სამწუხაროდ არის ძალიან მაღალი. საინტერესო იქნება ამ საკითხებზე თქვენი მოსაზრებების მოსმენა. როგორ უყურებთ ზოგადად, ის ცნობილია ხა ტელემაყურებლისთვის, რომ თქვენი პოლიტიკური პარტია არ გეგმავს ამარჩევნებში მონაწილეობის მიღებას ჯერჯერობით, მაგრამ თავისთავად ცხადია, რომ თქვენ არ იქნებით პასიური და ალბათ კიდევ უფრო საინტერესო იქნება აი თქვენი მხრიდან შეფასებების მოსმენა იმ კუთხით, რომ თქვენ თავად არ ახართ საარჩევნო სუბიექტი და შესაბამისად რაღაც ესეთ საარჩევნო ინტერესები თქვენ არ გამოძრავებთ. მინდა გკითხოთ აი ამ პოლარიზაციასთან დაკავშირებით და შექმნილ აი ამ მართლა ძალიან დაძაბულ საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, რამ შეიძლება ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში დააწყნაროს? აი ეს არის ის მთავარი კითხვა, რაც მეც და ალბათ მაყურებელსაც აწუხებს, ხო, რომ ჩაივლის კი ბატონო ეს არჩევნები ციგ მაიდანიან გამოვა ან არ გამოვა, ეს ალკე თემა არის, აღიარებს დასავლეთი თუ არ აღიარებს ამარჩევნების ლეგიტიმაციას, მაგრამ ეს ხალხი, ვინც დღეს მონაწილეობს ამ დაპირისპირებაში, ხო ისევ აქ რჩება, ისევ აქ უნდა იცხოვრონ. აი როგორ შეიძლება ამ ჩიხიდან ქვეყანა გამოვიდეს რაიმე მაღალი ხარისხის ესკალაციის გარეშე? თქვენ როგორ ფიქრობთ, არის ასეთი რამ შესაძლებელი? მადლობა ამ შეკითხვისთვის ბატონო თენგო, და პირველ რიგში აღნიშნავ იმას, თუ რამდენად სამარცხვინოა დღევანდელი უცნებისთვის გარეწარი ანანია გაჩეჩილაძე და მისი მსგავსები ხვდებოდეს ქუჩაში და ქუჩაში ვერ დაგადიოდე აი ამ ლიბერალების შიშით, დაფინანსებულების შიშით. როდემდე უნდა იქნოთ ეს თავს ლაფი? არ ცხვენიათ? ეს ხო საქართველოა ბატონო თენგო. როგორ წარმოგიდგენიათ, ვერ გაუვლიათ, ხან სახლში უვარდებიან, ხან მაღაზიაში ხვდებიან, ხან აეროპორტში ხვდებიან, ხახნო არ ცხვენიათ? ეს არის თქვენი კოალიცია, მთავრობაზე მაქვს საუბარი. ხო, მაგრამ აი ესეთი იმის პროვოკაციისგან ეხა ვინ არის დაზღვეული? რანაირად შეიძლება იყოს დაზღვეული, რომ აი ანანია გაჩეჩილაძის ტიპის ხალხი რო ყავს აქ ოპოზიციაში, როგორ შეიძლება იყოს დაზღვეული, რომ აი სულ რომ მართლა წმინდანები იყვნენ ხელისუფლებაში და ამაზრისგან ძალიან შორს ვარ მე, მაგრამ აი მართლაც რო არაფერი საპრეტენზიო მათან არ ქონდეს, სულ გამოჩნდება ეხა ესეთი, ვინც მოუწყობს, ხო? როგორ უნდა იყოს დაზღვეული ბატონო თენგო, როცა ქალბატონი კრუასანების და კრუასანებზე გაზრდილი მადამ პრეზიდენტი სალომე ახალისებს მათ, მე რომ მოვალ, ჩვენ რომ ვიქნები მთავრობაში, თუ ეხლა რამე მოხდება, მე ყველას გამოგვიშვებ და ამინისტრით, ხომ ესეა? ბავშვები არიან წახალისებული. ვისგან ეს მადამ კრუასანების მიმართები ქალბატონი? ვისგან არის ასე? ვისგან აქვს ზურგი გამაგრებული? დასავლეთისგან ხომ არა, ამერიკისგან ხომ არა? მათთან ხომ არ არის ვალში ჩვენი ქვეყნის აგენტი?
აგენტად ხართ ჩვენს ქვეყანაში, თქვენ ქალბატონო, სამარცხვინო, დედა ხართ, თუ ვაი დედა ხართ, თუ ვაი პრეზიდენტი ხართ. მე როგორც დედას მსგავსი დედა, რასაც ქვია, რომელსაც შვილები საქართველოს იქეთყავს და სულ უკაცრავად და არც აინტერესებს, არც მისი შვილებისთვის ჩვენი საქართველო და არც ჩვენი შვილებისთვის საქართველო, ეს რანაირი პრეზიდენტია ჩვენი ქვეყნისთვის? აბსოლუტურად რამე ადეკვატური ქმედება მისგან არასოდეს არ ყოფილა, რომელ მთავრობაშიც არ უნდა ყოფილიყო. ეს ნაცები დროსაც იყო და გადაუდგა, ეხლა უცნები დროს არის და ჩვენ წინააღმდეგ არის. აი, ვერ ხვდები ამ ქალის ორიენტირება საით არის. ნაცები დროსაც ხომ უღალატებ, თქვა სააკაშვილის ერთგული იყავი და უღალატე ხომ ესე იყო, ეხლა უცნებასაც ღალატობ. ვის ჭირდება ეს მოღალატე ყოველთვის ამ იარლიკით? მენშევიკების შთამომავალი იქნები მოღალატე. შენმა შთამომავლობამ ზოდებით, ოქროები და ჩვენი თუ კი რამე გაგვაშდა ღირებულება წაიღეს 137 ყუთი, ეს რაც ცნობილია და ვფიქრობ ამაზე კიდე უფრო მეტი გაზიდეს და ერთი ლეველი შეიძინეს, მარტო დანარჩენი რაკნეს, რაკნეს მოიხმარეს, ინავადეს, გაფლანგეს და საქართველოს დარდის საერთო არ ჰქონდათ. სულ რომ გადამწვარიყო საქართველო, სულ არ ადარდებდათ. რომ არ ყოფილიყო სტალინი და არ შეეთვალა დეგოლისთვის, ჩემი განძეულობა დააბრუნა ჩემს საქართველოსიო, დღეს ის განძი, რაც დააბრუნდა 36-35-ზე საუბარი, არც ის არ გვექნებოდა. თუმცა სტალინს მაინც ყველა ნაგავს აყრეს და დღეს საქებია ეს თავიანთი ავადმყოფი, რა ქვია, სააკიანია თუ სააკოვია თუ რაჯანდაბა გვარია, გვარიც არიციან ვინ არის, აი ეს ავადმყოფი მე ესე ვიტყოდი, არ შემდგარი პრეზიდენტი კი არა, არ შემდგარი ადამიანი, არასრულ ყოფილი, არა ჯანსაღი გონების ადამიანი, რომელიც კამოს თამაშობდა და რა ვიცი, ახლა აღარ დავა კონკრეტების, კამო რაც ჭამა ამანაც ეს მიირთვა და თავს იგიჟიანებდა რამენაირად თავი დაეძრა. თქვენ სამარცხვინოებო, საჯანდაბი და კამოსგან განსხვავებით, ახლა კამო მართლა არანორმალურ რაღაცას გაუძლო და გამოვიდა მაინც იქიდან. მაინც იმას და ეს საერთოდ პაროდია, კამოს პაროდია. არ ვიცი, არ ვიცი, მართლა კამოს პაროდია, სამარცხვინო. მაგრამ ახლა ეს ჩვენი მთავრობა რას თამაშობს ვერ გავიგე. ძალიან მინდა რომ იყოს ეროვნული. ძალიან მინდა რომ რასაც ჩვენი copy-paste-ი რაც გაქვთ აღებული და ჩვენი message-ი მთლიანად თქვენთან რომ გადაიკოპირეთ, კი ბატონო, მოგყვებით ამაშიც, ოღონდ გააკეთეთ. მაგრამ ისე კი არა, ევროპაში თავქუდ მოგლეჯილი გავიქცეთ, ჩვენი ვქნებით ევროპის ცენტრი და აბა ევროპა თორე თუ არა და არანაირი ევროპა, რა ევროპა, ისე რომ დაივიწყეთ ეს ტყუილები, რა გინდათ ხა, ანუ ვისატყვებს? ქართული ხალხი ძალიან ბრძენია და ძალიან გონება მახვილი. ეს სიადვილი არ არის ქართული ხალხი მოიწყალზე ჩაიყვან და უწყოთ ამოიყვან. არა ბატონო, ქართული ხალხი თქვენ ამას არ გაგიტარებთ. კობახიძე ძალიან დიდ პატივცემ, მაგრამ ევროს კავშირის წევრი ვიქნებითო და ნატოც კარიც მალე იქნება, ღიაო, ვინ გელოდება, ან ვინ გეპატიჟება? აი ძალიან საინტერესო თემაა, ქალბატონო, მაგრამ თავრობთ ჩემას, ნატოს კარი და ევროსაბჭო თუ იქნება, ა გადაგივლის რუსეთი. ა მე არც მალა უკვე არ არსებობს, როგორც უკრაინაში არ დაუშვებს რუსი, რომ შენ ნატოს ჯარები დააყენო, აქ ნატოს ჯარები იქიდან ჩამოგივლენ ამერიკიდან, თუ თურქიზაცია წაგივა, აქ თურქების ჯარს აგიყენებენ. ამას ვერ აზროვნებთ ხალხო თქვენ საერთოდ. ა როგორ ძალიან კარგად აზროვნებენ ქალბატონო ნატა და აი საჩვენოდ არა და რანაირად კარგად ეგო ეს მგონ აზროვნები რა თქმა უნდა ხვდებიან მაგ ყველაფერს და რა თქმა უნდა ქართულოსებს ყველაფერში ეტყობა ისიც რომ ძალიან კარგად ხვდება რამდენად ილუზორული არის აი ეს პროდასავლური კურსი, ქვეყნის პროდასავლური კურსი. აქამდე უბრალოდ მე მჩება ესეთი შტაბეჭდილება, რომ მთელი ეს 20-25-30 წელიწადი უბრალოდ აწყობდა რა ამ ხალხს. ეხლა თავიდან ალბათ მართლა იყვნენ ვიღაცებისაც ამ ყველაფრის გულწრფელად ჯეროდა, მაგრამ შემდეგ ჩვენ ყავდა მთავრობები, აი სააკაშვილის მერე განსაკუთრებით მთავრობა უფრო სწორედ 2012 წლის შემდეგ, რომლებსაც უბრალოდ აწყობდათ, რომ ყოფილიყვნენ პროდასავლურები, არაფერში ეს ხალხს არ უშლიდა და პირიქით პრივილეგიებს იღებდნენ და მაგრამ ეხლა როდესაც უკვე მართლა საჭირო გახდა რომ ამ პროდასავლურ კურსის მომსახურებისთვის აქ მეორე ფრონტი უნდა გაიხსნას, აქ LGBT პროპაგანდა უნდა იყოს, შენ ვიქცეთ ასე ვთქვათ, აი იმ საზოგადოების ნაწილად, რომელიც ჩვენთვის არის მიუღებელი,
ნუ მერე ეხა აშკარად დაიწყო ქართულმა ოცნებამ თითზე კბენა და ამ ყველაფრის შემოვრნება, მაგრამ პირდაპირ ვერ ეთყვის ხო ალბათ ამას თავის ამორჩეულს, რომ არა ეხა გუშინ მე კონსტიტუციაში ვწერდი პროდასალურ კურს და ევროინტეგრაციას და ნატოს და ეხა დღეს ავდექი და შემოვაბრუნე საჭე, ძალიან გაუჭირდებათ და ამიტომ არის ალბათ მათ რიტორიკაში ეს ისევ ეს ევროინტეგრაცია, მაგრამ სრულად გეთანხმებით, რომ ეს მათ სასარგებლოდ საერთოდ არ მუშაობს. მე მგონია, რომ ბევრად უფრო გასაგები იქნება მათივე ამორჩეულისთვის პირველ რიგში და ქართული საზოგადოებისთვის, აი ეს ნახევარსიმართლეების ლაპარაკს გამოვიდნენ და პირდაპირ ღია თქვან რა არის, როგორ არის, თქვან რომ ეს პერიოდი ჩვენ ვიყავით მძევლები ამ ყველაფრის, რომ ჩვენ არ გვქონდა სუვერენული კურსი და აი ეხლა ვაპირებ ხალხო მე იმას, რომ დავიწყო რეალური ბრძოლა ამ ქვეყნის სუვერენიტეტისთვის და ხა ის ღაპრები, რომ აი მერე ტრამპს რო აირჩევენ შეიცვლება იქ დასავლური კურსი და მერე იქ ევროპაში წესიერი ხალხი მოვლენ მთავრობებში და ჩვენ მათთან ეხა ევროპის შეცვლას თუ ველოდებით ჩვენ და გადასვლაფერებას, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ამ პროცესს ჩვენ არც არავინ გვკითხავს ხო ალბათ საბოლოო ჯამში. აი კონსტიტუციიდან ამის უკან გამოწევა გაუჭირდებათ. კონსტიტუციაში რო ჩაწერეს ეს კანონი, მაშინ ვის კითხეს? გაუჭირდებათ, კი რა, თქვენი სიცოცხლის ფასად რომ დაგჭირდეთ, თქვენ ეს კანონი უნდა ამოიღოთ. ქართულ ხალხს კითხეთ. საქართველოს კურსი ევროპის კედელ რო იმასკენით, ანტიცნაზი კანონი რომ მიიღეთ, ქართულ ხალხს კითხეთ. თქვენი გადაწყვეტილებით მარტო თქვენ რაც ნახევრად კოჰაბიტირულები მას დაუბრახუნე და დაუჭირეთ ხარი ამ კანონს. ვის შეკითხეთ? რეფერენდუმი ჩაგეტარებინა და ნახავთ რასაც მიიღებთ. ჩვენ მრევლი გამოვედით ამის წინააღმდეგ, ჩავატარეთ აქციე, მაგრამ იღეთ ყურად. ეხლა რო იძახეთ ჩვენ დედა ეკლესიის გზას მიყვებით, დედა ეკლესია რო გეუბნებოდეთ, მამალები იქ რო გეჯდნენ და გეუბნებოდეთ, ეს საქართველოს დამანგრეველია და ქართული ერი ამით გადაშენდებაო. ეს თქვენ არ იყავით იქ ხელს რო აწერდით? უბრალოდ თქვენ იცით რა არის დღევანდელ ჩინოვნიკებს მოგვართავთ? ვაის გავეყარე, უის შევეყარე არ გვინდა რა. ნაცების იმის გამო რომ არ მოვიდე ნაცები ჩემი სიცოცხლის ფასად, ყოველთვის დაგიჭერთ ხარს, მაგრამ როდემდე? თან როცა ამერიკის ელჩი ჯონ ტეფტი ბრძანებს, რომ თუ ეს მთავრობა არ იქნებაო, ჩვენო გავაკეთეთო წერტილოვან დარტყმებს, წარმოგიდგენიათ რა რამდენს ბედავენ? დებატონო, ჩვენო ჩავატაროთ წერტილოვან დარტყმას, რომ მოვიყოთ ის მთავრობა, ვინც ევროპის კურს დაადგებაო. აი ეს მიიღეთ თქვენი აი ესე თავდახრილობი და ვითომ სირაქლემის პოზაში ყოფნით. არ გამოგადგებათ ეს? ჩვენ ვართ ქართველები, ხავნო კავკასიელები ვართ. არ თმობთ ღირსებას, არ თმობთ ოჯახს, არ თმობთ ტრადიციებს, არ თმობთ დედმამიშვილობას, მეგობრობას, მეზობლობას. ეს ჩვენთვის ყველაფერი არის ღირსება და პრიორიტეტი ჩვენთვის. რას მიქვია ახლა კიდან დამიწყოს ბრძანება? ახლა ჯონ ტეტმა მიაქ წერტილოვანი იმას მოლტოვის კოქტეილებს და იმას მე მოვამზადებო. ნუ ქვეცნობიერ შეციყო ხო? რა თქმა უნდა ესე ხო? ეს ჩვენი ტვინ გამორიცხილი ბავშვები აქ იმაში რა ქვია სასოს უნივერსიტეტში, აი ძალიან მაინტერესებს. პაკრიშკას რომ მოიპარავს გაჭირვებული ბავშვი ობოლი, რომელსაც არც დაყავს არც მომა და იმით წებოს ნასუნთქი, რომ რასაკეთებს, რომ არის რომ ორი გროში იშოვოს, რომ ისე წებოს შეისუნთქოს და აპატიმოთ. კი ბატონო, მოგყვებით, მაგრამ სტასუს იმაში, რომ ორი ყაზილარი იყო ჩამოსული, კაცი იყო თუ ქალი იყო არ ვიცი და რო ატრენინგებდა ჩვენ შვილებს და ვიდეო კადრები რო ქონდათ, რატომ არ მოკითხეთ მაგათ პატრონ? ვინ აგო ამაზე პასუხი? არავინ, ეს ადამიანები გააცილეს აეროპორტში და გაუშვეს. რატომ გააცილეს? რატომ ჩვენმა რო დააშაოს იქ, არ დაიჭერენ ჩვენს მოქალაქეს? ხა რაში ატრენინგებდნენ ხო? გააჩნია ქალბატონო და სახელმწიფო გადატრიალების მცდელთან ამას აყენებ, როგორც ბრალდება შენ ოპოზიციას, ამას ბრალდებად უყენებ, რომ აი თქვენ ვიღაცები ჩამოყავთ, რომ აქ სახელმწიფო გადატრიალებისთვის მოამზადოთ ხალხი და იმ ხალხს კადრები გაქვს პირდაპირ გადაღებული და ესკორტით აცილებ და უშვეფრო ზედმეტი თვალ ჩამოვარდა. რატომ არის ეს კითხვის ნიშანი? თქვენ არ გეშინიათ? თუ ნამდვილად ისეა, როგორც ქართველი ხალხი დღეს ფიქრობს, რომ თქვენ ნაციებთან ერთად კოალიცია გინდათ, იმ დღეს დასამარდებით. რა დღესაც თქვენ გადაწყვიტავთ დღევანდელ მთავრობას გეუბნებით? რა დღესაც თქვენ გადაწყვიტავთ კალაძე იქნებით თუ ნებისმიერი, რომ კოალიცია ნაცებთან ერთად მოაწყოთ მთავრობები, გადაინაცვლოთ დაცებმა და კოცებმა, იმ დროს დასრულდებით თქვენ, დაგასრულებთ ქართველი ერი. გამორიცხული ამა ჩვენ ქართველი ერი არ შეეგუება. რას ნიშნავს რომ კოალიციას აწყობენ? თქვენ წარმოგიდგენიათ, ეხლა არ არსებობს ცეცხლი ბოლის გარეშე ხო? რაღაცა ნამდვილად არსებობს. ყველა ნათესავია საქართველოში, ყველა ერთმანეთს კარგად ვიცნობ, ზოგი ნათლია, ზოგი დედაშვილი, ზოგი მამიდაშვილი, ზოგი მეუღლია ერთ-ერთის და ეს თქვენასაც ფიქრობთ, ეს ჟონავს, იცით თქვენ ეს თუ არა? ჟორჟოლიანი ჩიტი, ნანუკა ჩიტი არ ჭირდება, ისეც გამოდის იქედან ხმები.
Probabilirob da aris es realuri scenari da aris es realuri riski kartuli sazogadoebistvis im qualapris mere ratsats chven vkhedavt im qualapris mere ro პირდაპირ მოლოტოვის კოქტეილები ესროლეს რა ხარისხი შეურაცხყოფებს არაყენებენ ერთმანეთსაც საერთოდ აი რაც ხდება საგიჟეთი რო არის ჩვენს პოლიტიკაში მოწყობილი ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი რომ ამ ხალხმა რეალურად გქონდეს საქმე რაღაცა ისეთი ტიპის ფარულ გარიგებასთან რომ ეს ყველაფერი იყოს ტყუილი ფარდა ანტურაჟი და ამის მიღმა მართლაც იმალებოდეს ისეთი გეგმები როგორიც არის აი ამ ნაცკოცური პირდაპირ ფორმალურად ნაცკოცური კოალიციის შეკრა ძალიან არ მინდა ეს მჯეროდეს, მაგრამ 21 წლის 5 ივნის აქცია რო ჩავატარეთ ჩვენ ქართულმა ღირსეული ერი რო გამოვიდა და ეგ ჩვენი ვაჟკაცები რო დააპატიმრეთ და 5 წელი საჩუქრად რო მიეცით. რატომ გიზით ისინი ციხეში და რატომ არ გიზით საპატრულო მანქანის დამწველები ციხეში? რატომ არ გიზის პარლამენტის ტურმით ამღებები ციხეში? რატომ არ გიზით თუნდაც ის ვაშაზე რომელმა თავში წამოარტყა ჩვენს პოლიციელს ციხეში? ამერიკაში რომ ვინმე პოლიციელს რამე გადახრილი უთხრას, იმას იმ ადგილზევე ხო ლიკვიდირებული იქნება და ციხე სანატრელი არის ეს. ჩვენ რატომ ვართ ეს ქართული სულის ადამიანები დაჩაგრულები? რატომ კითხვის ნიშნებია? კითხვის ნიშნებია და ამას თქვენ უნდა გვიპასუხოთ. დღეს ხო იცავთ თქვენ ჩვენს კონსერვატიზმს, ხო? სარქუა დიდი პტყეუტყელი სიტყვებით გამოდის, დინარაძე პტყეუტყელი სიტყვებით გამოდის, აი ჩვენ ოჯახი, აი ჩვენ ეკლესია ღირსება. კი ბატონო, დროშა ჩამოხიეს LGBT-ს ნებისმიერ დროს, ნატა არგულიანის, სადაც არ უნდა ნახოთ თქვენი დროშა, კიდევაც დაძო, კიდევაც ჩამოგვლიჯა. კი ბატონო, ამის გამკეთებელი ვარ. ნამდვილად არ უარყოფ მე. მეც გამოვედი იმ აქციას შეგიძლიათ გადაახვით არანაკლები სიმკაცრით და არანაკლები თქვენს აი ამ LGBT პრაიდის მომწყობების ნეგატიური იმით გამოვედი. დიახ, არასოდეს არ დაუშვებ, არასოდეს, რომ საქართველოსში თუ კი ერთი სუფთა წმინდა გულით ადამიანი იდგება ღირსების დასავად, მეორე აუცილებლად ვიქნები მე. ჩემი შვილებიანად, მე მარტო არ გეკოროთ, მთელი ჩემი ოჯახი თუ დგევარ მე ჩემი სიწმინდის დასაცავად და თქვენ ღირსების ბიჭები უღირსად, უღირსებს გიზით ციხეში. გამოუშვით ჩვენი ღირსების ბიჭები და ეს მადამ პრეზიდენტი რო აგულიანებს აი იმაზე მიიღეთ რამე ზომები, იმაზე მიიღეთ რამე ზომები რო ქუჩაში ვერ გადიხართ სამარცხვინოდ, ან მასკებით უნდა იაროთ, მე მართლა მეცოდებით, ან მასკებით უნდა იაროთ, ან რაღაცა უნდა მოიფიქროთ რო აი იმ შეურაცხყოფის კანონი მაინც ამოქმედეთ რო შეურაცხყოფას რო გაყენებთ, დასჯადი მაინც იყოს სულ მინიმუმ. მე მართლა მევრალებით როგორც ქართველი საქართველოს მოქალაქე, მართლა გულით ამბობ შულებს გეფიცებით რო სირცხვილია ჩვენი პარლამენტარი, მე ამაყება ხო ჩემი საქართველოს პარლამენტარი ჩავიდა იმაში რა ქვია ევროპის ერთ-ერთ ქალაქში და ბოლქვაძე როგორი შეურაცხყოფა მიაყენეს და რა სიტყვებით არ ლანწეს. იქ ხო სხვებიც არია, ხო უყურებენ არა ყველა, რატომ უნდა იყოს ეს სამარცხვინო და ერის მოღალატე გიწოდონ იმიტომ რომ მიიღეს სწორედ ის კანონი და მადლობა ამ კანონის მიღებისთვის, რასაც გამჭირვალობის კანონი ქვია. ისე კი მიკურს ეს კანონი რომ მიიღეთ, ეტყობა ძალიან შეგაწუხათ უკვე მაგათმა ეგრე რო ვთქვათ რუსული სიტყვა ჟარგონი რო ნაჟიმა რო ძალიან შეგაწუხეს უკვე ევროპა ამერიკელებმა და ძალიან არასწორ რაღაცეებს და იმდენად უსამართლო რაღაცეებს ითხოვდნენ რომ უკვე ეს კანონი მიიღეთ რომ იყოს და ეგ გამჭირვალე, ვინ ფინანსდება, საიდან ფინანსდება, სადმე აქვს ეს თანხა? ეს არის ღალატი? სხვა შორის ამ კანონთან დაკავშირებით 121 NGO მიმართავს ერთობლივი სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოს. ამას გარდა სარჩელი ვიცის მაყურებელმა რომ წარადგინა საქართველოს აი ამ პრეზიდენტად წოდებულმა სალომე ზურაბიშვილმაც აქ ერთი რამე არის აეჭო ჩემი აზრით და თქვენ თუ მიაქციეთ ამას ყურადღება. ეს ყველაფერი დროში დაემთხვა საქართველოსში ენტონი ბლინკენის მოადგილის ვიზიტს. ის ჩამოვიდა, შეხვდა ჯერ ენჯიოებს, შეხვდა პრეზიდენტსაც, შეხვდა ოპოზიციასაც, მერე ფორმალურად შეხვდა მთავრობის წევრებსაც და მისი წასვლის შემდეგ მან სანამ ის წავიდოდა ასეთი ფრაზაც თქვა რომ ჩვენ კონკრეტულად არავის უჭერთ საქართველოში არც ერთ პოლიტიკურ ძალას მხარს, მაგრამ ჩვენი პარტნიორები ისგან ველოდებით კონკრეტულ პოლიტიკურ პროცესსო. მათი პარტნიორები ვინ არიან აქ ამ ქვეყანაში, ეს ძალიან კარგად ვიცი. მე მჩება ესე დაბეჭდილება რომ ეს ადამიანი კონკრეტული გეგმით იყო აქ ჩამოსული, კონკრეტული დირექტივებით იყო ჩამოსული და სწორედ მისი წასვლის შემდეგ აი ესე
121 NGO-ს ერთდროულად გაახსენდა, რომ არის შესატანი იქ თურმე სარჩელი, ასევე პრეზიდენტსაც გაახსენდა და ეს ერთგვარად არ გიჩენთ იმის ეჭვს, რომ რაღაც ახალი პოლიტიკური კამპანიის საწყისი ეტაპია თითქოს. რა საკვირველია გვიჩანს თენგო, აბა რა. კონსტიტუციის 78-ე მუხლის თანახმადო არა რუსულ კანონს და კი ევროპასო და ჩვენი უნდა გავასაჭიროთ ეს ანტი ეს რუსული კანონი, გამჭირალობის კანონი აუცილებლად უნდა გაიწვიოთ, ვერ ღირსებით. ვერ ღირსებით. ამას თავრობამ რადგან ხარი დაუჭირა, საქართველოს მოქალაქეები მარტო არ მოქცემენ იმის უფლებას, რომ თქვენ ეს კანონი მოინდომოთ და უკან გაიწვიოთ. გამორიცხულია. თქვენ რა გამოხეთ აქ რაღაც 10000 და კადრებს რო აჩვენეთ, ვიდო 100000 ხადავით. სადაც ხართ 100000, რა აზრძანეთ, ვისატყუებთ თქვენ? ვისატყუო ტვინ გამორეცხილებო, თქვენ დაფინანსებულობ ქვეყნის მავნებლებო და მტრებო, შადიმანებო, ვისატყუებთ თქვენ? ხომ შეიძლება აქ თვითონ ქართული ოცნების ფარულ გეგმას დანაწიყო საქმე, სხვა შორის რამდენიმე დღის წინ აი ბატონ ჯონი ბაღათურიასთან მქონდა ამაზე საუბარი. მაშინ ვაჩვენე ჩვენ ტელემაყურებელ სიუჟეტი, სადაც ბატონ მამუკა ფიფიას ინტერვიუც იყო თქვენ პარტიის საერთაშორისო მდივნის მოყვანილი და იქ ბატონმა მამუკამ ძალიან საინტერესო აზრი თქვა, რომ ხომ არ შეიძლება ჩვენ საქმე კონდეს ქართული ოცნების ფარულ გეგმასთან, რომ ვინაიდან მათ ეხა ისეთები აქვთ უკვე ნათქვამი, რომ უკან დახევა მათი მხრიდან იქნებოდა შეუძლებელი, მაგრამ იმდენად დიდი არის ზეწოლა ამ კანონის უკან გაწევასთან დაკავშირებით, რომ აი რაღაც საკონსტიტუციო ხელით აპირებენ და შეთანხმებული პროცესია იგივე პრეზიდენტთან, რომ აბა რა ვქნათ, აი საკონსტიტუციო სასამართლომ ასე ვთქვათ ანტიკონსტიტუციურობა დაადგინა ამ კანონის და მერე ამ საფუძვლით მოხდეს კანონის უკან წაღება. თან გავითვალისწინოთ, რომ ეს შედეგი ამ პროცესის დადგება არჩევნების შემდეგ, როდესაც არჩევნები უკვე ჩატარებულიც ექნება ქართულ ოცნებას და მოლეული ექნება ეს საკითხი. ესეც ხო არის რაღაც შავი ყუთი. არ მიიღო წარმოებაში საკონსტიტუციო სასამართლოს. ყველა აღმართ დაღმართია, რაღაცა გამოსავალი რომ დომებოდა მთავრობას, შავზე იძახიან თეთრიაო. თეთრი იძახიან შავიაო. არ მიიღო წარმოებაში რა მოხდებოდა. დამთავრდებოდა იქ ამი წერტილი და ესეოდა, რომ ესენი არ არიან საქართველოსთვის კეთილი სურვილები და მხოლოდ აქედან ეს არის ყველაფერი ქარიშხალი ჭიქაში. ვითომ არის ეს ქვეყნის მოღალატეებრივი საქართველოს იმის მოქალაქეების უფლებების დაცვის დამრღვევი? რომელ უფლებებს იცავთ თქვენ? დამენახეთ ერთი არასამთავრობო და რომელ უფლებას არ ღვაწვს ეს კანონი? აი საინტერესო, ვის იცავენ? კარგი, ეს ახალხო დამცველი რომ გამოსულ აქ და გადაუ კეპია ეს თმები და ყელ-ყელ სიტყვებს რო იძახის, ერთი ძალიან მაინტერესებს იოსელიანო, შენ ხო ხარ სვანი? რანაირი გული გაქვს ერთი მითხარი? მე სვანი ვარ. აი სვანი რო ხარ, როგორ დავიჯერე ხო შენთვის, რომ მნიშვნელოვანია ეს რამინაირად გაიწიონ და არ იყოს ცხადი ეს LGBT დაფინანსება რომ მოდის და ეს გადაჭრილებას დაფინანსება რომ მოდის, ეს შენ არ იცი და გაწყობს? მე არ მგონია ეს ესე რო იყოს. თუ იცი რომ ამას თავრობა არ გაიწევს და ფორმალურად ამბობ რომ იმათმა არ დაგცხონ, უფრო ის მგონია რომ ან მე მაწყობს რომ ეგრე იყოს, ან მე მაწყობს რომ ეგრე იყოს. კი, აი ლევან იოსელიანის საკითხი ცალკე არის, ყოველთვის გულის ტკივილით ვამბობ ხოლმე, რატო მე ვიცნობ ამ ადამიანს როგორც იურისტს და ვიცი რომ არის არაჩვეულებრივი. ის კარგი ადამიანი იყო. ძალიან კარგი იურისტია. ყველა იცლება მე რე თენგო, ნუ რა ვიცი თავს. თან მისი არჩევა მოხდა ისეთ პირობებში, რომ ლომჯარია იყო მანამდე. და თითქოს უნდა ყოფილიყო ეს რაღაც კომპრომისული ვარიანტი, რომ გასაგებია რომ ვერ იქნება ასე ვთქვათ კონსერვატორი ტიპი სახალხო დამცველი, იმიტომ რომ ეს კვოტა პირდაპირ ამერიკის საელჩოს საქართველოში, მაგრამ ნუ რაღაც მთლად ლომჯარიაც აღარ უნდა ყოფილიყო და რაღაც დამაბალანსებელი შედარებით ნორმალური ფსიქიკის მაინც ადამიანი უნდა ყოფილიყო სახალხო დამცველად არჩეული და არა პირდაპირ ესეთი აგენტი ასე ვთქვათ როგორიც იყო ნინო ლომჯარია. და ამიტომ წდება ამ ადამიანზე გული, დაიწყო პოლიტიკა, ჩაერთო პოლიტიკაში, ძალიან გახდა პარლამენტის წევრი, შეიძინა ცნობადობა და არ ვიცი თუ ეხა პოლიტიკოსობა უნდა დათმო მანდატი, დეპუტატის მანდატი და წავიდა გახდა სახალხო დამცველი და ეს ნაბიჯი ხომ უნდა გამოიყენოს რაღაცა თუნდაც იმისთვის, რომ მართლა გააკეთოს ისეთი რაღაც, მართლა რაც რეალურად პრობლემაა საზოგადოებისთვის, ვისი უფლებებიც მართლა არის დასაცავი, მათ უფლებებზე გააკეთოს აპელირება და თავი დაანებოს ამ NGO-ებს და LGBT უფლებებზე ბრიფინგების დარებას. ეს მოლოდინი მქონდა მე პირადად მისი არჩევის დროს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ამართლებს ალბათ ამ იმედებს. რა ვიცი, ეს არის მისთვის პოლიტიკოსობა, რომ ახლა თვეში ერთხელ ჩაატაროს რაღაცა ბრიფინგი, თქვას რომ ვიღაც LGBT ადამიანის უფლებები დაიღო. ძალიან სამწუხაროა, რომ მის აქტივს ასე ვთქვათ, რაც დააგროვა საკმაოდ ცირევადაში პოლიტიკაში, ესე ანიავებს. მე ესეთი ჩავიძლებ. ეს პოზიტივი, რაც მეც მქონდა მათ შორის
მის მიმართ აბსოლუტურად აი ამ გამოსვლებით ქარწყლდება. თუმცა წალწაღებული ხალხს ეჭიდებოდა, ეგრე არ მინდა რომ ვიყო და ვფიქრობ რომ რაღაცას შეთანხმებულად არის ალბათ მთავრობა მიცის რომ ესე უნდა თქვას რომ რეალურად ესე არ არის კარგი, მაგრამ უნდა თქვას, რადგან ამას დასავლეთი ავალდებულებს, ხო? დასავლეთი ჩვენც არის პირველი მტერი, ნომერ პირველი მტერი ჩვენც არის დასავლეთით. ეს ჩემი სრული პასუხისგებლობით ჩემი აზრია. ვამბობ რომ დასავლეთი საქართველოსთვის არის დამღუპველი, დასავლეთი ამერიკასთან ერთად და ანგლოსაქსებთან ერთად საქართველოს დეგრადირებისკენ წამყვანია. მეტი არაფერი. 92 წელს ვიყავით 5 მილიონი, ეხლა ვართ 3 მილიონი. ეხლა დადექი და თვალეთ, ქართველები მეტია თუ ნაკლები? ეს მაინც ხო გეხერხებათ ხალხო? ყველა ევროპა ევროპას რო გაიცხეთ, ეს ტვინ გამორეცხილები. მიმატება გამოკლება ხო გეხერხებათ არა? 2 მილიონი ნაკლები რო ვართ, ეს თქვენის არაფერი არ არის? ა და ისიც 2 მილიონიდან 3 მილიონიდან ნახევარი გასულია და 1 მილიონი ვართ საქართველოსში აქ ლამის, ხო? ვისი ბრალია ეს? ვინ გაგიყვანათ მონებად? ვინ გაგიყვანათ მუშებად? მათ მოახლეებად, მათ მომილად ვის გაუგია ქართველი ქალი? ქეთევან წამებული ეწემა ცოლობა წარუნდა და შახის ცოლობა. არა თუ მომილობა რაზეა საუბარი და ეწამა. და თქვენ რაღაც გროშების გამო დღეს ევროპა და დროშა გიჭრავთ ევროპის და აი ის იყო რა ქვია ლეგენდად ქცეული დროშის ერთი მეგრელი ქალი იყო პედაგოგი თუ არ ვიცი ბაღის მასწავლებელი თუ ვიღაც ზუგდიდან ჩამოსული ევროპის დროშა რო იყო აი ლეგენდად აქციეს ეგ ქალი გეგონება ზოე კოსმეჯემენსკაია იყო ახლა კი ახასიათებს ისეთი რაღაცები გააკეთა და ევროპაში გადავარდნილი ვიღაც ორ გროშა და შვილები გაგიცივდათ ხო იყო პრეცედენტი სამწუხაროდ ეს ჩემი დიდი გულისკივილია სამწუხაროდ რო ჩამოდიხართ შვილი გეუბნება რას ჩამოდიოდი ფულფული თუ არ გეკნება აქ რა ჩამოდიოდი და ძალიან ბევრი უკან ტირილით მიდიხართ ისევ მოსავლელად ხომ ესეა აი ეს მივიღეთ დასავლეთისგან დედაშვილობა დავკარგეთ რა ოხრად მინდა მე ის ფული თუ კი ჩემი შვილის სითბო და სიყვარული დავკარგე რისთვის მინდა აი გეკითხებით წასულიო მთელი საქართველოს ძრის ევროპის ბავშვებს მთელი საქართველო და ეხლა იტალია მიცით რა კანონი მიიღო აი ადრე ხო იყო თუ 5 წელი თუ რაღაც თუ 7 წელი არის ცხოვრობდი მან კონკრეტულად არ ვიცი რა 5-ზე მეტი თუ არის ცხოვრობდი მოქალაქეობას არ მიიღებ ცხოვრების უფლებას არ მიიღებ ეხლა გააიოლეს ხდებით როგორ რამდენად მონადგვიყურებენ ქართველებს გააიოლეს და ოჯახში როცა მიდიხარ სამუშაოდ ის ოჯახის უფროსი წავა და იტყვიცი რა მე ეს ოჯახი მაკმაყოფილებს ის ჩემთან იცხოვრებს და მიეცით ამას ცხოვრების უფლება ანუ არალეგალად არ იქნება там пилар ხო ну იაფი მუშახელი და თან რაზე აქ საუბარი რომ ამ შემთხვევაში ჩვენ რომ მართლა ვიყოთ ისეთი ერი და ისეთი ხალხი რომ არ გქონდეს რაღაცის შექმნის რაღაც ღირებულის გაკეთების ან ტრადიცია ან ნიჭი ან უნარი ან ინტელექტუალური ბაზა რომ არ გქონდეს ჩვენს ხალხს და ჩვენ ერს მაშინ ვიტყოდით რომ ხო მართლა წავიდეს და რაღაც ყველაზე ალბათ როგორ თქვა დაბალ სოციალურ საფეხურზე მდგომ სამუშაოზე არიან ხო ჩვენები იქ დაკავებული და ყველაზე უფრო ძიმე სამუშაოს შესრულება უწევს მარტო სამუშაო თენგო ღირსება სიცით ზოგიერთი ძალიან მიჭირს ამის თქვა მაგრამ მოხუცი მამაკაცი რეებს აკადრებს თურმე ჩვენს ქალბატონებს პედაგოგებს აი ექიმებს ისეთ სიბინძურეს აკადრებენ თურმე რომ ტირილით მოდიან ხომ იყურებთ ეხლა ხომ იცით რომ ეს სიმართლეს ვამბობ ხალხო მე არაფერს არ ვამეტებ ზოგი დაბრუნდა საქართველოში ისეთი რამე აკადრაო რომ არ შემეძლო საათი შემძულდა ეს ევროპელებიო მაგრამ არა რუსეთიო, მაინც საქართველო მარტო, როგორ იყო საქართველო მარტო ხალხო? როგორ წარმოგიდგენია თქვენ ეხლა მარტო რო იყოთ უმეზობლად? უმეზობლად, აი წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ ცხოვრობთ მარტო თქვენს ნათესავების მეზობლების და ყველა შინაურის გარეშე. ჩვენი შინაურია ჩვენი მეზობელი ყველა, ხო, ვინც არის? და გადამთილი ორი ოკეანის იქეთ როა, ის მე რას მიშველის ეხლა? მაინც იქეთ ხარეს იძახის. მაინც არა რუსეთს, ხო ესეთ შეურაცხო მიაყენეს. ხო ჩამოვიდა. შვილები ისაყავს, რა ქვია? ევროპის მომხრე და აბა გადიან და დროშები და იმი და ილანძღებიან შვილები თვითონაც არ ვიცი ისეთი შეურაცხო მოაყენეს ვალით წავიდა და ვალით ჩამოვიდა მაგრამ მაგრამ შეეთყობა აქ მაყოფილებს ხო კი არ საუბრობ ეს უამრავი ესეთი ოჯახები ეს ძალიან რასთან გვაქვს საქმე ვერ ხვდები ძალიან სამწუხარო არის ნამდვილად ქალბატონ ნატა იმიტომ რომ აი ჩვენც ხშირად როდესაც გვაქვს ხოლმე ხო ამ თემებზე რასაც ქვია რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზება ამ მიმართულებით ნაბიჯები რო არის გადასადგმელი საუბარი
აი ხანდახან არის ხოლმე რომ სოციალურ ქსელში ვიღაც დაგიწერს კომენტარს რომ ეგ არის თქვენი ჩემი მეზობელი კი არ არის რუსეთი ჩვენი ქვეყნის მეზობელია თორე ჩემი მეზობელი რაშუაშია და თუ კი აპირებ ამ ქვეყანაში იცხოვრო ანუ მე იმ ხალხზე არ მაქვს ლაპარაკი აი თქვენ თავიდან დაიწყეთ თავიდან ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ახსენეთ რომ სალომე ზურაბიშვილზე ამბობდით რომ მას საერთოდ არ ყავს თავი შვილები აქ და არ აინტერესებს ეს ქვეყანა თავი ოჯახისთვის ეს ქვეყანა არ უნდა ჩემი აზრით ეგ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მთავარი მარკერი ამ საკითხში რომ ვინ აპირებს საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაში იცხოვროს ამ ქვეყანაში გაზარდოს თავისი ოჯახი ამ ქვეყანაში დაბერდეს ამ ქვეყნის მიწას მიებაროს და ვისთვის არ არის ეს მნიშვნელოვანი და პრიორიტეტი ვინ არის ის ვინც მართლა ფიქრობს რომ ამ ქვეყნისგან რაღაც უნდა გამოვიდეს და ვის სჭირდება უბრალოდ შანსი რომ ამ ქვეყნიდან გაიქცეს და ეხა თუ ადამიანი არის ამ განწყობაზე და ამ ჭკუაზე რომ მე შანსი მომეცეს რომ ამ ქვეყნიდან წავიდე და წავალ გადავსახლდები და სადღაც ევროპაში ვიცი ამაში ჭირდებათ რეალურად ეს ევროკავშირის სტატუსი ხო რომ ერთ თავისუფლად წავიდნენ ამ ქვეყნიდან თორე ამ ქვეყანაში თუ უნდა ქვაქვაზე ნუ დარჩა ენილა მე. ამიტომ არის რომ განსხვავებულად უყურებთ ალბათ აი საზოგადოების ის ნაწილი ვისაც ამ ქვეყანაში ცხოვრება გადაწყვეტილი გვაქვს და ის ხალხი ვისაც ამ ქვეყნიდან წასვლა აქვს გადაწყვეტილი. თუ მიდიხარ მაინც ამ ქვეყნიდან თუ შენთვის სულ ერთია აქ რა იქნება ხო ესეთ შემთხვევაში მე რატო არ უნდა დამიტოვო იმისი უფლება რომ მე თვითონ გადავწყვიტო ვისთან ნორმალური ურთიერთობა უნდა მქონდეს, ვისთან კონფრონტაცია უნდა მქონდეს და იგივე იმ რუსეთთან რომ ამბობ რომ ტერია და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის ოკუპირებული აქ იქ ტერიტორია და ასე შემდეგ იმიტომაც არის ხო იმასთან დიალოგი საჭირო, იმიტომ რომ მე ვაპირებ მე ამ ქვეყანაში ვიცხოვრო და ეხა შენ რო აქ დააკრავ ფეხს და წახვალ ამ ქვეყნიდან და მე დამტოვებ აქ ომში, რანაირად ვარ მე და შენ თანასწორ უფლებიანი რომ გადავწყვიტოთ ამ ქვეყნის მომავალი. აი ეს არის ამ შემთხვევაში ხოლმე ჩემთვის გაუგებარი, ამიტომ ეს მართლა უმნიშვნელოვანესი მომენტია და ჩემი აზრით ეხა არავის აწყენათ არ ვამბობ და ყველას რა თქმა უნდა რაღაც დაჭირვების და რთული მდგომარეობის გამო უწევს ამ ქვეყნიდან წასვლა და არავინ არ ამბობს რომ ეს ტყუილ უბრალოდ ვინმე მიდის, მაგრამ პატრიოტიზმიც მაგაზე გადის, სადაც შენ უნდა იცხოვრო და შენმა ოჯახმა უნდა იცხოვროს, აი იმ ქვეყნის პატრიოტი ხარ, იმიტომ რომ ის გარემო არის ის, სადაც ის უნდა იყოს ის გარემო, რომელმაც შენი უსაფრთხოება უნდა უზრუნველყოს. ცოტა გამიგრძელდა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ რეალურად მე მგონია, რომ აი ჩვენი ეს საზოგადოების პოლარიზება და გაყოფა და ერთ რო ვერ გააგებინებ იქით მხარეს მდგომს და იქით ამხარე რო ჩვენ ვერ გააგებინებს რა უნდა, აი ამაზე გადის ზუსტად, რომ ვინ ვაპირებთ ამ ქვეყანაში დარჩენას და ვისთვის არ არის ეს ყველაფერი პრიორიტეტი. თქვენც მამაბძანდებით ბატონო დენკო და ამიტომ გადარდებთ თქვენი საქართველო და ჩვენი საქართველო ხომ სწორია? რა თქმა უნდა. აბა გვარამიას ატარდებს საქართველო JK-ო თუ რა ჯანდაბაქვია მაგის შულს, ეგაც ვერ გავიგე უკაცრავად, ეხა შულზე ამას რო ვლაპარაკო, მაგრამ მართლა ვერ გავიგე, ეგ არ არის ქართველი, ეგ ამერიკაში ცხოვრობს, ეგ ვერ საუბრობს ქართულად, შესამარცხინო უღირსო და ჩანჯურა ფარჩაკო, შენი შვილი ვინ გინდა ის იყოს, ეგ არ არის ქართველი, უკაცრავად ამერიკაში ბევრი ტყეში ცხოვრობს და ერთი სახლია გარემო არა გარშემო არაფერი არა 5-10 კილომეტრი, მაშინ მგელი უნდა იყოს შენი შვილი? შე უღირსო, ჩემი შვილი არ არის ქართული, ქართულად არ საუბროსო, ქართული არ იცისო, არ ესმისო და დიდი სიამაყე დაუძრო იცის ინგლისს. შემირცხენია ნებისმიერი ინგლისურიანა, რუსულიანა, ფრანგულიანა, ჩინური, ყველა ჩემს ქართულ ენასთან. შე ნორმალური ხარ? ხო და არა, მან მაგაზე კი არ არის კაც, ყველას აქვს უფლება აირჩიოს თავისი მომავალი, კაც შენ თუ გინდა რომ გქონდეს ეგეთი მომავალი, აი შენი შვილი არ იყოს ქართველი, წავიდეს, იყოს, არ არის ჩვენი საქმე. უბრალოდ შენ რატო აძლევ მე იმის შენ თავს იმის უფლებას, რომ მე რომელიც ქართველი ვარ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ, ჩემ შვილებს ქართულად ვზრდი და იმას ვასწავლე პირველ რიგში, რომ აი არ ვიცი რაც არ უნდა მოხდეს აქ უნდა ვიყოთ ჩვენ და ამ ქვეყანაში ეს ქვეყანა როგორიც არ უნდა იყოს ის არის მაინც ჩვენი სამშობლო, ამას რო ვასწავლე. აი შენ რომელიც ამას არაკეთებ და პირდაპირ ამბობ რომ ჩემ შვილს საერთოდ არ არის ქართველი და ანუ არც აპირებ შენ თონაც არაპირებ ეს ეგი ამ ქვეყანაში ცხოვრებას ხო ადრე თქვია შენ რატო აძლევ შენ თავს იმის უფლებას, რომ მე გადამიწყვი რომ რანაირად უნდა ვიცხოვრო შემდეგ ამ ქვეყანაში. აი ეს არის ამ გაუგებარი ჩემთვის. იცით რატო? ურსულასნაირების დირექტივებით რო არიან მაგითო. ურსულა მოთხრა არაუშავს აქ თუ არა ჩემ მეაგერდი მას გიზამთ ეხლა რო აირჩიეს ევროკავშირის იმადრაკია მეორე ვადაზე. მეორე ვადით კი, მაგრამ რა უქნეს ურსულას უარეს გიზამე შენ საქართველოში? ეხლა პერო იმას პოლონეთის ევროპარლამენტის წევრმა თავზე დაამხო უშენ ურსულას ყველაფერს. შენ ხარო კაცის მკვლელიო, ქვეყნის გამყიდველი, ერის მოღალატეო, ბავშვების მკვლელიო, ომის მომწყობიო, შენ როგორ უნდა იყოს თავმჯდომარეო? აი ეს უკვე სურსულას დაიწყო იქ აზრღვევა, ეგრე არა რომ ყველა ტარს უკრავს, 401-მა დაუჭირა მხარი, 720 პარლამენტარიდან 401-მა დაუჭირა მხარი და აი 185-მა უარი თქვა და 15-მა თავი შეიკავა.
საინტერესო არის აი პოლონეთის წარმომადგენელმა რას უბრალოდ მაყურებელსაც წაუკითხავ აი რომ გვესმის ხოლმე რომ ურსულა ფონ დერ ლაიენი აირჩიეს ახლა მეორე ვადით და თვითონ იქ არის ეს სულოვნები იქაც ხდება იგივე ცირკი რაც არის ჩვენთან და იქაც არის აღიჭკუის ხალხი რომელიც ხედავს და რომელიც ბედავს პირდაპირ ყველაფრის თქმას და აი დღეს ასე მიმართეს ურსულა ფონ დერ ლაიენს თქვენ ხართ ევროპელი მწვანე ევროპული მწვანე შეთანხმების სახე რაც ანგრევს ევროპულ ეკონომიკასა და სოფლის მეურნეობას რაც ევროპის ეკონომიკას უკანხევს თქვენ ხართ ევროპის კლიმატის სიგიჟის სახე რის გამოც ევროპელები სულ უფრო და უფრო ღარიბდებიან და ბოლოს თქვენ ხართ ევროპის მიგრაციული პაქტის სახე და მე მოგმართავთ როგორც ქალი ქალს როგორც დედა დედას როგორ არ გწვენიათ ასეთ მიგრაციული პაქტის მხარდაჭერის გამო ის ხალობითაც ევროპაში მილიონობით ქალი და ბავშვი საკუთარი ქალაქების ქუჩებში საფრთხეშია. თქვენ ხართ პასუხისმგებელი თითოეულ გაუპატიურებაზე, მკვლელობაზე, ტრაგედიაზე, რომლის მიზეზიც არალეგალური მიგრანტების შემოდინებაა. ზუსტად თქვენ ეპატიჟებით მათ ევროპაში და ამის გამო რასაც აკეთებთ, თქვენ უნდა იყოთ ციხეში და არა ევროპარლამენტის პრეზიდენტიო. როგორც ჩანს ეს უკანონო მიგრაცია არის მართლაც ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ევროპისთვის და სულ უფრო და უფრო ხშირად ხვდებით ჩვენ ასეთ სოციალურ ქსელში ვიდეოებს თუ პოსტებს თავად ევროპის მოსახლეობის მხრიდან რამდენად რთულია მათთვის ყოველდღიურად გაუმკლავდნენ აფრიკიდან აზიის სიღრმიდან მიგრანტების აი ამ ტალღებს და კრიმინოგენული ვითარება არის საშინლად მაღალი. აი რატო აკეთებენ ამას თავად ევროპის ლიდერები? ეს საინტერესო შეკითხვა არის. აი ურსულა ფონ დერ ლაიენი მაგალითად რატო უნდა იყოს დაინტერესებული იმით რომ მის სამშობლოში მის ქვეყანაში ესეთი უბედურებები ხდებოდეს? ჩემთვის აი ამოუხსნელი არის, მაგრამ ნუ მათთვის ეს რაღაც მულტიკულტურალიზმი როგორც ჩანს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება, რის გადახევასაც აღარ აპირებს. დღევანდელი გლობალური მეინსტრიმი, ესე ფიქრობს გლობალურად, ესეა საჭირო რო ქვეყანაში რაც ეს არნიშნავს, რომ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ გვინდა ეს ევროინტეგრაცია, თუ მართლაც ამ კურსით განვითარდა გზა, ჩვენთანაც იგივე პრობლემები დადგა. რასაკვირველია, რასაკვირველი. სხვათაშორის პირველი განხეთქილება, როცა 70 მილიონზე იყო საუბარი, ღარიბაშვილმა უთხრა უარი, რომ მიგრანტები უნდა ჩამოესახლებინათ, მუსლიმი მიგრანტები, რაზეც უარი, არ თქვენი 70 მილიონი მინდა და არ თქვენი მიგრანტები ჩვენ ამას არ დავთ, ჩვენი დევნილები ვიყოფავ. ეს კი ნამდვილად ესე იყო, მაგრამ ეხლა მე როგორც დევნილი ამაზეც მინდა რომ გადავხვდოთ, რომ ჩვენს დევნილებს, რომელსაც 45 ლარი აქვთ, 70 მილიონს რო რიცხავთ, 9 მილიონს სხვა მიგრანტების თითქოს სხვა დევნილებს, ჩვენზე რატო არაფერს გამოყოფთ თქვენ? ბატონო ევროპარლამენტარებო, ჰა? ჩვენ არა ვართ დევნილები? მარტო იმას რომ იძახენ ოკუპირებული ტერიტორიის მაცხოვრებლები, დღეს დევნილები ჩვენ არაო, ჩვენ რატო არა ეს ფული გამოყოფილი? ეგ ძალიან საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ ალბათ ამ პრობლემის მოგვარების ერთ-ერთი მთავარი სეგმენტი არის სწორედ დევნილების დაბრუნება საკუთარ მიწაზე და აი ამ ხრივ თქვენ თავად ხართ ადამიანი, რომელიც ძალიან ახლო შეხება გაქვთ ხო ამ პრობლემასთან. რა შეგიძლიათ თქვათ დასავლეთის მხრიდან მთელი ამ წლების განმავლობაში დახმარებაზე ჩვენი დევნილი მოსახლეობის? მე სიმართლე გითხრათ, არ ვარ ამ საკითხში დეტალებში ჩახედული. მე ვხედავ როგორ აფინანსებენ დასავლეთიდან, აქ მართლაც LGBT პროპაგანდა იქნება ეს თუ რაღაც თითზე დახოული ქალთა უფლებები, რომლებსაც არაფერში არ ჭირდება რაღაც ცალკე კანონმდებლობის მიღება და ასე შემდეგ და უარ ანანიასნაირებს. ანანიასნაირებს აფინანსებენ ძალიან აქტიურად, მაგრამ აი ვისაც რეალურად უდგას ეს პრობლემა, არ ვიცი შეიძლება რაიმე პროგრამა ამხრივ და ალბათ მოქმედებს რაიმე სახის პროგრამები. არაფერი მსგავს. მე გახლავართ დევნილი, ჩემი შვილები არიან დევნილები, რომელსაც აქვთ 45 ლარი. ახლა როგორ წარმოგიდგენია, დღევანდელი ინფლაციის ფონზე 45 ლარი როგორ უნდა იყოს ოჯახს? გასაგებია, ჩვენ ვართ ქართველები, ვართ ნათესავები ერთმანეთს და ერთმანეთს ვეხმარებით, მაგრამ არიან ისეთები, ვისაც არც ნათესავი არ ყავს და მართლა გეფიცებით იმას ან ჩემ ადამიანობას, არც შვილები არ ყავს, არც საპენსიო ასაკის არ არიან, მაგრამ წლოვანების გამო არც სამსახურში არ ღებულობენ და 45 ლარა თვიდან თვემდე ნისია პური გააქვთ მაღაზიიდან. თვიდან თვემდე რომ ნისიეთ, აი ესე ცხოვრება. და დასავლეთს არანაირი პასუხისმგებლობა ამ ხო არა. აბსოლუტურად. ვაკეში ჩვენს წინ არის ევროსაბჭოს ისა შენობა. შენ გონია მიგიღებენ?
არ დაიჯერო. იმეილზე მომწერო ძალიან იცი ახლა 60 წლის ქალბატონმა და 55 წლის ქალბატონმა იმეილზე როგორ მიწეროს და იგი პასუხობს. იმეილზე კი არა, შეხვდი ბატონო, შეხვდი და გაიგე. აი გზის მეორე მხარეს ცხოვრობენ სტუდკალაკში დევნილები, რომ შეხედავ ძალიან მერიდება და ძალიან გული მткиვა რომ უნდა თქვა, მაგრამ წესიერ საძროხეც არ არის, აი საბოსლი. აი ეს პირობებში ცხოვრობენ დღეს ჩემი ღირსეული დევნილები, ჩემი უამაყესი დევნილები, მაგრამ თავზევით გზა არა. 37 წელიწადში რო სტალინმა რო აშენა სტუდკალაკის შენობები, აი იმ კედლებში ცხოვრობენ, თქვენ ხო წარმოგიდგენიათ. 37 წელიწადში რო აშენა და ნაციების დროს მაჭავარიას თუ არ ვიცი რა ცხოვრობენ დევნილები, ანუ იმდენად ვირთხებად მიაჩნია და ტარაკნებად ის დევნილები 800 ოჯახი ცხოვრობს მანდრო, არც იცის რო იგი, არც იცოდა. ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კომპანია. კი, არც იცოდა და არც ერთხელ არ მოსულა მთავრობის წარმომადგენელი გარდა წელს 32 წლის თავზე მოვიდა ჩვენთან აბაშიძე, ზურაბ აბაშიძე ერთხელ. რომელმაც ჩვენ მოგვინახულა და ნახა ეს თქალაკში მაცხოვრებელი დევნილების ყოფა ცხოვრება ადამიანს ცუდად გახდა, ოღონდ მართლა ცუდად გახდა. ისეთ პირობებში ცხოვრობენ. თქვენ რა გონიათ, დევნილებს ღირსება არა აქვთ? აბა მიგით როგორი პატივი ქცენ? აბა ნახეთ. და მით უფრო საშინელი ბარათან ხო ისეთი თამოყარი ხალხი ვართ, მაგრამ რა ქნა წასასვლელი არც და არა 13 კვადრატში როგორ წარმოგიდგენია 13 კვადრატში ხუთი სული რო ცხოვრობდეს. ეხლა კი ბატონო მე ჩემ თავზე არ საუბრობ, მე არ ვიძახი რომ ეხლა არ მაქვს თავშესაფარი და უსახკარო ვარ და იმ 13 კვადრატს მე არ ცხოვრობ, მაგრამ ჩემი მეზობლები ხომ ცხოვრობენ, მე ხო ცხოვრობდი მე ჩემ დასთან ერთად, მაგრამ ჩვენი მოქალაქეები ხო ცხოვრობენ ესეთ პირობებში? ჩემ თავზე ხო გამომისწია რა პრობლემაც არის მან? თან ის ხო არის ის შემთხვევა ქალბატონო, ნატა რასაც ვერიყვიან, რომ აი იმუშაოს კაცო და გააკეთოს და რატო უნდა აიღოს ადამიანს შრომაც ჰქონდა, ქონებაც ჰქონდა, ნაწვალები, ყველაფერი ერთ დღეში ჩაეყარა წყალში და დარჩა ესეთ მდგომარეობაში და აი დასავლეთი, როდესაც იმ პროდასავლელებს მინდა ვკითხო, რომლებიც ამბობენ, რომ აი რომ არა დასავლეთი, ჩვენ რაღაც ეს ოკუპაციის პრობლემა კიდე უფრო მძიმედ იდგებოდა და ასე შემდეგ, რაში გამოიხატება დასავლეთის მხარდაჭერა ამ კუთხით? აი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის კუთხით დასავლეთი რაში გამოიხატება, რომ იქ სადღაც რეზოლუციას რომ იღებენ და დაგმობენ რუსეთის ჯარის ყოფნა საქართველოს ტერიტორიაზე და ჟენევის ფორმატის მე არ ვიცი 50-ს გადაცდა უკვე იქ შეხვედრების რაოდენობა ნული რო არის. შედეგი ეს არის დასავლური მხარდაჭერა ტერიტორიული მთლიანობის. შეხვედრა შეხვედრის ის მეტი აბსოლუტურად არაფერი. და ნულოვანი პასუხისმგებლობა იმ ხალხის წინაშე, ვისაც მართლა ჭირდება. ისინი თუ მართლა სურთ ამ პრობლემის ირგვლივ საქართველოს დახმარება, პირველ რიგში სწორედ დევნილების მიმართ უნდა იღებდნენ რაღაც ტიპის პასუხისმგებლობას და ესე იგი მე მართლა არ ვიყავი ამ საკითხში ჩახედული და მთელი ამ წლების განმავლობაში არანაირი ყურადღება აბსოლუტურად მსგავსი არც ერთი ევროსაბჭოს წარმომადგენელი არასოდეს არ მისულა ჩემ არ მოსულა დემილებთან არასოდეს მსგავსი რამე არ ყოფილა და მე პრობლემა თვითონ ბანკიდან ავიღე ვალი და წავიღე ჟენევაში გაეროს შტაბინაში მივედი და ყურად არავინ არისო რა აფხაზეთი რის ამაჩაბლო ეს გამო ვინ იომებს ეხლა მე ციტირებას არ ვაკეთებ შინ არ სვამო რუსეთთან ვინ დაუპირისპირდება რუსეთს არავინაც არ დაივიწყეთო დევნილობა გესმით თქვენ ნაცები რო ხარ და ტვინი რო გამოგირეცხეს და კიდე ევროპა და იმას რო იძახით ჰა ჟენევაში ჩასული ბრუშელში ჩასული ვარ ვენაში ჩასული ვარ არსად არავინ არ მეგვიღო ჩვენი ტკივილით დემდილი ხარო და გაჩუმდიო, დაივიწყეო, მიხედეო შენი თავრობა რასაც დაგეხმარებაო. და ერთხელ იმას კაკაურიძეს ფინანსთა მინისტრის მოადგილე იყო, ვკითხე, ერთი ძალიან მაინტერესებს, ვიცი თავრობის რომელმა ჭკუად მყოფელმა დათვალეთ მეთქი, რომ 45 ლარი დემილს ეყოფა თქო. ძალიან მაინტერესებს. და კიდე ერთი შეკითხვა მაქვს. ჩვენი დემდილები, რომლებიც გასულები არიან, მათ შორის ჩემი დები. გასულები არიან საზღვარგარეთ მუშაობენ. ჩემი დები მუშაობენ მაღაზიაში, არ გიგონოთ სადმე ვინმეს მოახლედარიან ამას აღარ ვაცხადებ. მაგრამ თუმცა 20 წელი ჩემი დები წასულიან, დღეს არ წასულან. მაგრამ ამერიკიდან, ამერიკის მაცხოვრებელი რო ჩამოვიდეს, ამერიკის ყველა დახმარება უნარჩუნდება. ევროპის ნებისმიერი
მოქალაქე აქ რა ჩამოვიდეს და აქ იცხოვროს, იქაური მოქალაქეობაც უნარჩუნდება და იქაური თანხები რაც ერიცხება, გინდა პენსია იყოს, გინდა თუ კი რამე ერიცხებოდა, ყველაფერი ერიცხებოდა. ჩვენი დევნილო საზღვარს გადაყვეთავს და იმ წუთში 45 ლარს უხსნით, ეს ბევრი გქონიათ? ან მერე ეს მოხსნილით ახა სად მიდის? ვისთან ნაწილდება? მაინტერესებს. ბავშვი დაიბადება, თქვენ არავის არაფრით არ ახალისებთ. მრავალშვილიან დედებს თქვენ არ ახალისებთ. უსახლკარო თქვენ არ ახალისებთ. სად მიგავთ ეს ფული? სად? სად მიგავთ? ამდენი სამინისტროა დემთა სამინისტრო. ამდენი. გეხვეწებით, გვითხარით, სად მიდის ჩვენი ფული? თუ არ გაქვთ არაფერი. თუ შტატებში ბერავენ და ამ შტატებში მე ვერ გავიგე. დემნილები საერთოდ არიან დავიწყებული. ოღონდ მართლა. ეს არის ერთ-ერთი ალბათ უმწვავესი პრობლემა და აი როდესაც მიდის საუბარი რა არის სუსტი რგოლი მაგალითად, ხე? აი ეს არის ერთ-ერთი მართლაც მნიშვნელოვანი პრობლემა. ეხა ისიც უნდა ვთქვათ, რომ მე მახსოვს მიხელ სააკაშვილის მართველობის დროს რა ხდებოდა დემონთა ჩასახლებაში, სპეისრაზმის ზალით გამოსახლებას მახსოვს ამ ხალხის და კიდე რათა საშინელება, აღსრულების პოლიცია რომ მიადგებოდათ და იმიტომ რომ გაიყიდა ის შენობა პირობითად, სადაც იყო კომპაქტური ჩასახლებები და საერთოდ არ ინტერესდებოდა სახელმწიფო მერე ამ ხალხის ბედით, პირდაპირ პოლიციის ზალით ყრიდნენ ქუჩაში და საკუთარ ქვეყანაში დევნილად ქცეულ ადამიანს, რომ კიდე შენი მთავრობა მოგადგება და პოლიციით გამოგაგდებს. გვახსოვს ალბათ აი შენზარავი კადრები, მაგრამ ნუ არც ამ ხელისუფლებას დაეკვეხნება ამ ხრივ არაფერი, იმიტომ რომ მართლა თითი-თითი არ დადებულა ამადა. ეს ადამიანები არიან ბედის ანაბარად, მათ უწევთ რომ ყოველგვარი მხარდაჭერის გარეშე საკუთარი ძალებით შეძლონ რომ გაიტანონ თავი და ალბათ ეს უნდა იყოს არა პრიორიტეტი ხელისუფლებისთვის. თვითონ ეს ახლა რომ ყველა მაღაზია ლაპარაკობს რომ აი როგორა აქ რუსე ჩვენი ტერიტორია ოკუპირებული და ვინც უშუალოდ დაზარალებულია პირდაპირი გაგებით ამ საქმით, ის ხალხი ყველას მივიწყებული ყავს. აი რანაირად უნდა დავიჯერო მე მაგათი გულწრფელობა, ხო? კი ბატონო, კი ბატონო. ახლა ამ თავრობას ერთი პლუსი რაც აქვს, რამოდენიმე ასეულობით ოჯახი გაიყვანა, ბინები გადასცა ამთავრობა, მაგრამ წინამთავრობას 1000-იანი $3000 იყიდა. სიმართლეს გეუბნებით, აი თვალებში გიყურებთ, 1000-იანი იყიდა 3000 სააკაშვილის დროს, ნაცემო თქვენ უღირსებო, თქვენ გეკუთვნით ეს 1000-იანი 3000, 2000-იანი 5000 და 3000-იანი 7000 და ჩემმა ქართულის მასწავლებელმა მეცოდება სახელი და გვარი რო თქვა, თუმცა მე ვინც ვიცნოთ, ყველა მიცით ეს. ამბობ, ეს არის რეალობა. ისეთი თამოყარი ქალბატონი იყო, მაგრამ ვინაიდან არაფერი გამოსავალი არ ქონდა, ხან ერთ მოსწავლეთან ცხოვრობდა, ხან ერთ მოსწავლეთან, ხან მეორე მოსწავლესთან, ნათესავზე არ საუბრობ, თავის მოსწავლეებთან, ანუ ჩვენ მოსწავლეებთან, ჩვენი სკოლის მოსწავლეებთან. ეკლესიაში დაიწყო მათხოვრობა და თქვენ მოგიტანათ ფული მანდ. $3000 ერთ ოთახიანი დილსში აიღო, ნაცემო, გასაგებია? აი ეს თავრობა იყავით თქვენ და კიდევ ამათ დაბრუნება როგორ გინდათ, ბევრი ჩემიანიც ხართ ნაცები. ეხლა თქვენ ჩემზე მეტად გინდათ ადამიანებო აფხაზში დაბრუნება, ნუ გადამრიეთ. მე რო ვიძახილო ჩემი სახლში დაბრუნების გასაღები არის რუსეთში, ეს მართლა ესეა? მე რუსმა კი არ გამომაგდო, მე რუს თავი გამოვაგდებინე, მე თვითონ შევარდაძემ გამყიდა და მეგონა რომ რუსები აი მაგდებენ სახლში და არა, რუსები იცავენ თავიანთ ქვეყანას, იქ ნატოს ჯარს და თურქების ჯარს არ დაგიყენებენ და აი ამათ შევეწირეთ ჩვენ. როდესღაც ხო უნდა გამოფხიზეთ, გონება გაგვინათეს რომ ჩვენ უნდა ჩავიდეთ ჩვენ სახლებში, თუ აღარ გინდათ სახლებში ჩასვლა. ის ერთი პერიოდი ეს ხმას დადიოდა რომ ციტრაო დევნილები ისე ადაპტირდენო, ზოგიერთი ვაიკოჰაბიტირებული დღევანდელი მთავრობის ჩინოვნიკებიც ისე ადაპტირდენონ აქ, რომ აღარც უნდათ იმაში რა ქვია უკან დაბრუნებაო. კინაღამ შევასწდი ერთხელ იმას რა ქვია ხუჩიას, კინაღამ პარლამენტში რო ვიყავით, მაგრამ როგორ ბედავ შენ აი ამის ლაპარაკს? რამდენი უნდა იყოს დევნილები? 30 წელიაო და კიდე მეტი აქ წყო დენ, რატო დამაბრუნე შენ მეთქი სახში მე და დევნილი ვარ? ანუ რა უნდა ქნას ასე დრო სახელმწიფო მოიხსნას ამ ხალხზე პასუხისმგებლობა? იქნება რა ვიცი, არ ხარ ვაღიაროთ იქ ტერიტორიები? ისეთი დაბოლილი იყო ალბათ რომ რას ბჟოტიელო თვითონ არ იცოდა. აი იაგო ხვიჩიაზე მაქვს საუბარი კომიტეტის თომაზე, აი პირდაპირ სიტყვით, აი შეურაცხყოფამდე ამის მივედი რა, როგორ ბედავ მე ვთქვი რომ დემნილებს ესე მოგიხსენებ, როდემდე უნდა იყოს აგდებით საუბრო? ჩემინები დავტოვე მე ვთქარი მე ჩემი სახლი თქო? არა აქ საუბარი რაზე არის? კიდე ქალბატონთან და მე რამე ხანია ჩამოსული ვარ. აქ მხოლოდ ის არ არის და მხოლოდ მორალური მხარე არ არის აქ, რომ სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს ამ ადამიანებს, რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს. აქ ლაპარაკი არის იმაზე რომ როგორც კი სახელმწიფო დაიწყებს მაგას აღიარებს სახელმწიფო რომ მოდი მე მოიხსნი ამ ხალხს ადაპტირებ
ხიდნენ უკვე და რამიშო აქ არის დაბადებული და რატო უნდა კონდეს დევნილი სტატუსი და ასე შემდეგ. როგორც კი დაიწყებს სახელმწიფო ამ ხალხის წინაშე პასუხისმგებლობების მოხსნას, აქედან არის ერთი ნაბიჯი იქამდე, როცა ჩვენ ვიტყვით, რომ მოდი საერთოდ რა გვინდა ეს აფხაზეთი და მოდი შევეშვათ რა, უკვე ხო ვადაპტირდით, მივეჩვიეთ, რომ ვერ ვაკონტროლებთ იქაურობას და ხომ არ ძალიან საშინელი ტენდენციაა ეგ და გეთანხმებით, რომ ეს არ შეიძლება, რომ ასე მოაზროვნე ადამიანების ხელში იყოს. შეიძლება ეხა იაგო ხვიჩია სხვა მიმართულებით იყოს კომპეტენტური და ხშირად გვითქვამს ხოლმე პოზიტიურ კონტექსტშიც, არაერთხელ მოგვიხსენებია რაღაც კონკრეტული ინიციატივა, მაგალითად ამნისტიასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, მაგრამ აი ესეთი ტიპის საკითხებში ალბათ გირჩი ეს პოლიტიკური პარტია ნამდვილად ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას, რაც შეეხება განსაკუთრებით აი კონფლიქტების მოგვარებას და იმ საკითხებს, რაც ჩვენ ქვეყნისთვის არის ნომერ პირველი და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი. ჩვენ მინდა შევეხოთ აი თქვენ ბრძანეთ, რომ ნაცებზე საუბრობდით, იმ პერიოდზე საუბრობდით, იმ საშინელ დანაშაულებებზე საუბრობდით, რაც მაშინ იყო. ქართული ოცნების რიტორიკაში კვლავ არსებობს, კვლავ არის ეს თემა დამაჯერებლობას, ასე ვთქვათ, ამ რასაც ქვია ნაცების გასამართლების საკითხი, მატებს ის, რომ პირადად ბიზინა ივანიშვილმა ისაუბრა ამ ყველაფერზე. და მან თქვა, რომ ჩვენ სულ რაღაც ერთი წელი გვაქვს გასაძლები, მაქსიმუმ ერთი წელი უნდა გავძლოთ და შემდეგ ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად აგებს პასუხს ყველა დანაშაულზე, რომლებიც მათ ჩაიდინეს ხელისუფლებაში ყოფნის დროსაცო. საინტერესო არის აი თქვენთვის, როგორც ადამიანისთვის, რომელსაც გაქვთ ახლო შეხება ხო პოლიტიკასთან, უშუალოდ თქვენ თავად ხართ პოლიტიკაში ჩართული, რამდენად არის დამაჯერებელი ასეთი ტიპის განცხადებები? ჩვენ გვახსოვს, რომ ყველა არჩევნების წინ, მე მგონი გამონაკლისის გარეშე, ეს არის რაღაც კლასიკური სცენარივით, რომ უნდა აღიძრას საქმე სახელმწიფო გადატრიალების მუხლით, ეს იყო აი საბურავების საქმე, თუ მანამდე კიდე კაბელების საქმე, მერე დავით გარეჯის საქმე, უნდა აღიძრას ესე საქმეები, ჩაივლის არჩევნები და შემდეგ შემოდებენ ხოლმე ამ საქმეებს თაროზე და ყველას ავიწყდება მომდენო არჩევნებამდე, მომდენო არჩევნებზე კვლავ იწყება რიტორიკა, რომ აი ეხლა რომ აგვირჩევთ, ეხლა კი ნამდვილად გავასამართლებთ ნაცებს. აი არის ეს სან ეს არჩევნები მართლაც არის ამხრივ განსაკუთრებული, თუ რა მოლოდინები შეიძლება ამხრივ გქონდეს და რა ასოციაციები გვაქვს, როცა ქართული ოცნება ამაზე საუბრობს? ძალიან კარგი შეკითხვა, მადლობა თენგო ამ შეკითხვისთვის და მინდა ცოტა ცლად განვრცო. ჩემი უდიდესი პატივისცემა ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ ეს მკვლელები მოგვაშორეთ. მაგრამ 2012, 2014, 2020, 2024, ბატონო ბიძინა, თქვენ გაძლევთ ხალხი ხმას და არა ქართულ ოცნებას. თქვენ გაძლევთ ხალხი ხმას და არა ქართულ ოცნებას. და თქვენ ქართული ოცნების კოჰაბიტირებულები და ზოგიერთებიც გღალატობენ. იცით? ალბათ იცით, ხო? ხუხაშვილიდან დაწყებული და სანიკიძეთი და არ ვიცი, აღარ ჩამოთვლი მარგველაშვილი და აღარ პრეზიდენტი. თქვენ გღალატობენ ბატონო ბიძინა. და ლაფში ქსვრიან. ყველანაირ დასამცირებელ სიტყვას მარობთ, თუმცა ყოველთვის გასაგებია, რაც თქვენ განკეთებიათ საქართველოში. მე ვსვავ კითხვას. დამისახელოს ვინმე ერთი ადამიანი, ვისაც მსგავსი ქველმოქმედება აქ საქართველოში გაკეთებული. ერთი ადამიანი. თქვენზე ნაკლები მილიონერი არც ლომთაძე არ არის ახლა ყაზახეთში მილიონერი იმას ფორბსში რომ გამოქვეყნდა. და არც დანარჩენი სხვა. ყავთ ჩვენ მილიარდელები ქართველებიც. მაგრამ თქვენსავით ქველმოქმედი ერთი ადამიანი თუ არის ვინმე ბიზნესს და ეკონომიკას დამისახელოს. მაგრამ ყველა მაინც ღალატობს. ვერ ხვდები, ვისაც ჩავაცვი, დათათუდაშიაშიროა ისე. ვისაც ჩავაცვი, იმან გამხადაო. ბატონო ბიძინა, რამენაირად ვიღაცა რჩეველი დაიყერეთ ისეთი, რომ ეხლა მაინც არ მოტყუდეთ. და კიდევ ამათი იმედი რომ გაქვთ, ისე მოტყუებული არ აღმოჩნდა და ისე ხალხის ახვეწარი. თქვენ ხვდებით, რომ თქვენ მოტყუებული ხართ და მე გამოდიხართ ხალხს ეხვეწებით, ხომ? ხვეწნა იყოს, ვისი ეხლა გამოსტო, რა იყოს სხვა? აი ერთი წელიც გვასერეთ. ეს კი რომ ნანახი გვაქვს. წინ არჩენებს ესე იყო. სალომე ზურაბიშვილის გამოსაც ესე იყო. ვინმისა სალომე ზურაბიშვილს ერთი ხმა არ მიუცით, მის ოჯახის წევრს არ მიუცით მისთვის ხმა. თქვენ მოგეთით ჩვენ ხმა, მაგრამ დღეს სალომე გვევლინება პრეზიდენტად. მაგრამ ყველაფერი კრახით რომ თავდება, როდემდე ბატონო ბიძინა? ეროვნული თუ არ მოვა, ეროვნული ჩვენი საქმე ცუდათა. ეროვნული ქართველი საქართველოში დაბადებული გაზრდილი ქართული ღირსებით. აი ასე, ვინც ოჯახს პატივცემს, ვინც მრავალშვილიანობას პატივცემს და კი არ დასცინიან თუ თანხა არა გაქო, სკამი არა გაქო რა ეძახიან, მერიდება ეხლა ამის თქვა.
მაგრამ მე ყველა მრავალშვილიას უდიდეს პატივს ხუთი შვილი ვაშვილი ეს დასაფასებელია აი ამას უნდა ეხმარებოდე იოსელიანო თმებ გადაწკეპილო და არა იმ გარკვნა გარწეს მაგათი უფლებები დაიცავე ჩვენი ერის გამრავლებლების ოჯახები დაიცავე მიეციმათ საშუალება ხო გაქვთ იმდენი გრანტები თუ რა შემოგდეს ადამიანის უფლებებს როიცავ დაიცავე გარაში რო ცხოვრობთ დღეს მრავალშვილიანი ოჯახები და რომ დასცინიხათ თქვენი არასამთავრობოებით აი როგორი შედეგი გვაქვთებით სიკეთის გამკეთებელს გაკეთების სურვილსაც უკარგავენ რომ აი მოღალატე აი რუსეთუმი აი ვალოდია ერთი რომელი ხართ სააკიანები და ისინი უკეთესებიც რა გაგიკეთებიათ ქვეყნისთვის რა გაგიკეთებიათ სა გზებს გვამადლეთ ხალხო 14 სანტიმეტრს მეგერ 7 სანტიმეტრი ნახევარი ხო შეჭამეთ ასფალტი უნდა იყოფილიყო 14 სანტიმეტრი ეხლა არის 7 ნახევარი ფული ხო შეჭამეს ხო ესეა ეხლა კონკრეტული ციფრები არ მახსოვს მაგრამ ნახევარი შეჭამეს რაც უნდა დაგებულიყო ასფალტი ამ შუგებს რომ გადაგვაყოლეთ თქვენ არაფეთ კებინებით სვანის ბიჭებს იმ მას მეცხრე ბლოკს ნაციონალის ბარამიძეს მეუბნები იმ საქონელს და გამყიდველს უღირს როგორ ჩააძაღლეს ეს რა ქვია ჟვანია კარგი იყო თუცა ჩააძაღლეთ სრულიად ამ ცალფეხით ფეხაც რომ იყავით უსუპოვიკ და მოკალით და რა ვიცი რა ქენით ბოლოს საფერფლე ჩაარტყა შენ მას ააკიანო თუ რა ხალხში ეს ხვევი დადის და რაღაც უღირს რაღაცებს რო არცელებდით და ბარამიძე დღეს აქ სააკაშვილის გვერდ არ წვენიათ რა ხალხითაც რა ჯიშიხათ კაცო ასეთები რანაირი ქართველები ხართ თქვენ ვანკურტები ხართ თქვენ ზეზე უნდა დაგაყენო მაგრამ თაფლი უნდა წაგისვარ აი ესეთი ქართველები ხართ თქვენ ამნეზია დაგემართა დაგავიზეთ ყველაფერი თქვენი ქართველობისა რა აი ესეთი ქართველები ხართ თქვენ გავგანადა აი მრავალშვილიანებზე როდესაც ხდება საუბარი სრულიად გეთანხმებით და გამაღიზიანებელი არ ხომ ნუ ჩემთვისაც სოციალურ ქსელში არის ესეთი ვიდეოები ხდება რომ ხალხო თუ არა გაქვს საშუალება რატო აჩენთ ამ შვილებს და ასე ისე საუბრობენ ამ ყველ გეკონება მართლა რაღაც ლეკვის სახში მიყვანაზე ბავშვი სიცოცხლეზე აბა რა უნდა ქნა ჯერები ეს ლეკვი უფრო დაფასებულია ისე ხო აი ხო საერთოდ ძალკე ტრაგედია ამას რომ ამოხონა მე ვიღაცები გამოხდებიან და ისა ცხოველები არ ძალიან მიყვარს ცხოველები მაგრამ ის ტენდენცია ძალიან თვალსაჩინო არის რომ და სხვა შორის აი დასალურ საზოგადოებაში და თუ ვინც იქ ცხოვრობს და იცის ასე ვთქვათ ალბათ დამეთანხმება რომ იქ კიდე უფრო მეტად თვალსაჩინო რომ შვილებს აღარ აჩენენ ძაღლები ყავთ სახში და თითქოს რაღაც გაიგივებული არის რომ ეს ლეკვი და ბავშვი ერთდაგივე გონიათ და მაგრამ ამაზე არ მაქვს საუბარი მე რა მინდოდა მეთქვა რომ აი როდესაც ბავშვების უფლებებზე ვისაუბრებთ ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის რომ განსაკუთრებით მათ ყველაზე მნიშვნელოვან საჭიროებებზე იყოს სახელმწიფო ფოკუსირებული და ასეთი არის განათლება მაგალითად იმისათვის რომ ბავშვმა შეძლოს როცა გაიზრდება ჩამოყალიბდეს სრულფასოვან ადამიანად მოახდინოს ასე ვთქვათ სრულფასოვანი ინტეგრაცია საზოგადოებაში და თავის რეალიზება განათლების უფლება არის ერთ-ერთი მთავარი მართლაც ფუნდამენტური უფლება ბავშვის და ზოგადად ადამიანის ამ ხრივ თქვენ ყოველთვის გამოირჩევით ხოლმე საკუთარი მოსაზრებებით, პოზიციებით და აი ბოლოდროინდელ ცვლილებებთან დაკავშირებით ამ მიმართულებით მინდა რომ ვისაუბრო, რამდენადაც ვიცი, იცვლება დაწყებითი სკოლის წესი ხო და 6 კლასი ჩაითვლება დაწყებით კლასებად. რა შეგვიძლია ამაზე ვთქვათ? Ну, არ ვიცი ხა, მართლაც არ ვარ ამ საქმის ექსპერტი. მე ისის მეჩვენება, რომ 12 წელი რო ასავლიან ამ ბავშვებს, არც ეს არის მაინც გამართლებული და 11 წელი ვისავლე მე და სულაც არისო ეს არასრულფასოვანი საკმარისი პერიოდია, რომ ადამიანმა საბაზისო განათლება მიიღოს, მაგრამ აი ეს დაწყებითი კლასები 6 კლასამდე დაწყებით კლასში უნდა იყოს ჩემი შვილი, ესე იგი ესე ცვლილებებს აკეთებენ ახლა. კი, აი ეს მიიღეს ეს უკვე დადასტურებულად პარლამენტში გაიტანა ბატონმა მინისტრმა და შევიდა ეს ცვლილებებია, რომ ჩვენი შვილები ისწავლიან შემდეგი დაწყებითი კლასები ადრე იყო 3 კლასი დაწყებითი კლასი, შემდეგ იყო 4 კლასი დაწყებითი კლასი და ეხლა გახდა 6 კლასი. რა არის ეს ბოლონის მეთოდი? თუ დაშლუნგების მეთოდი გინდა თქვენ რომ გამოიყოთ საბოლოოდ. ამერიკელი ერთ-ერთი პოლიტოლოგი ამბობს ამას, რომ არ არის საჭირო ეს რა ქვია, განაყოლა განათლებული იყოს და ყოველს განათლება ქონდეს. აბსოლუტურად ეს არ არის საჭირო. ჩვენ ამიტომ შემოვიღოთ ეს ის რომ იყო რა ქვია, რომ აბარებდა ეროვნულ გამოცდებზე რომ იყო ჩაბარება, რა არ არის მერე მოწე უნარე. აი, ამიტომ შემოიღოს რომ მე უნარები, რომ თავარია ფლობდეს უნარებს. ბილეთი გაქვს, ადგილი შენია, გაიგეთ? აი ეს არის ამათი სწავლება. ჩემ მტერს, ჩვენ არა ვართ ეს ჩვენ სხვაერი ვართ, სხვაერი. ხალხო, სხვაერი ვართ. კავკასიელები ვართ ჩვენ და ასეთი მეთოდი ჩვენ ბოლონიის მეთოდი ჩვენთან არ გამართლებული მეთოდია. არ გამართლა ბოლონიის მეთოდი. მივიღეთ
ჩლუნგი ბავშვები მივიღე, ჩლუნგი გააზრების უნარი არ აქვს. წაკითხოს ვერ იაზრებ და შინ არს ვერ აყალიბებენ. რისთვის გინდა რა მომავალი გაქვს შენ? თუ კი შენ ადამიანს რომ უყვები მის გადმოცემას არ არის. მაგრამ მომიწია ამ უნარების წესების ჩავარება, რომ სავაბარებდი უნივერსიტეტში და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თავი იყო ხოლმე, ანუ ხო დაყოფილი არის რამდენიმე ჩემ დროს ესე იყო ყოველ შემთხვევაში. რამდენიმე სეგმენტად ეს ტესტი და მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა სწორედ ამ წაკითხულის გააზრება ერქვა. ნაწილს მოცემული არის რამდენიმე აბზაცი, უნდა წაკითხა ტექსტი და შემდეგ არის შეკითხვები თავად ტექსტიდან და მე არ ვიცი აი ჩვენ დროს ხებსაც იგივე რეაქცია ჰქონდათ ხოლმე მათ შორის ჩემ თანაკლასელებს რომ ვიკვირდა რომ არ ვიცი დებილები გონი ვართ თქო კაცო აგერ სპარგალკი შეტანა არ მჭირდება წერია პირდაპირ უნდა წავიკითხო რა კითხვაც არის და ანუ რა არის ამაში ისეთი ამაში რატო გვიტარებენ გამოცდას ხო მაგრამ დღეს და ამ ინფორმაციებს ხო ვეცნობით რომ თურმე საქართველოში ქართველი ახალგაზრდობა არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აქ მსოფლიოში წაკითხულის გააზრების მხრივ და მე ვერ ხსენი ეს რა ფენომენია ანუ ტექსტ კითხულობენ და აზრი ვერ გამოაქვს თუ ასხანერად ესმით აბსოლუტურად სხვანაირად გადმოგცემენ. ვერ გადმოგცემენ, სწორ ანალიზს ვერ აკეთებენ, შინაარს ვერ გადმოგცემენ. ეს განათლების მინისტრმა ამილახვარმა ბატონმა, მე მეგონა ლახვარჩაცემ და დასავლეთს და ეხა დასავლეთს რო ტარს უკრავს. რა არის რა მოცემულობა გვაქვს? მოგწონთ ეს თქვენი ისა მეთოდით განათლების რაც გაქვთ? ადრე იყო აია. და ეხლა არის 1-2, 1-2 აგერმის დედაღორი. ასე იწყება სწავლება. აი წარმოგიდგენი არ. აი ღორითაც იწყება სწავლება სკოლაში. აი იაკო გოგებაშვილი დედაინას რო ამოიღებ. უღირსი არა ხარ შენ. შენ ხარ ქართველი რო იყო იმის ღირსი, არა ხარ. და თუმცა ეს რა წერა კითხვის ამბანი სწავლა ხო ეს არ შეიძლება სოფლიოში უნივერსალური მეთოდი არსებობდეს ეს დამოკიდებულია კონკრეტულ ენაზე კონკრეტულ ამბანზე ხო როგორ ჯობია რომ ასწავლო ბავშვს თავიდან და ხა ეგ შეიძლება ღორით დაიწყოს დაუშვათ რაღაც ლათინური ენა თუ არის ასე ვთქვათ სწავლება მაგრამ ჩვენ ხო განსხვავებული ამბანი გვაქვს ამ ხრივ და ის მართლაც იაკობ გოგებაშვილის შექმნილი მეთოდოლოგია რამდენი ხანია მუშაობს და რამდენი ხანია წარმატებით მუშაობს და რატო ჩნდება რაღაც ახალი ველოსიპედი უნდა გამოიგონონ თუ აი არ მესმის და შედეგი რა არის აი ამ ყველაფრის მოდით ეს თქვა ამ განათლების სისტემამ რა შედეგი მოიტანა კლასში ქართულის წიგნებში ისეთი სიბინძურეები წერია რომ ზოგიერთი მშობელი შვილი ვერ ამბობს ზოგიერთი მშობელთან ვერ იხსნება ზოგიერთი იხსნება მე მაგალითად პირდაპირ დირექტორთან ავედი და უთხარ ეს გაკვირილი არ გაბედო და ჩემს შოს არ მოაყოლინო ა თურკაძე იყო ჩემთან დირექტორი მანა თურკაძე მე ავედა უთხარი აი ეს რა წერია არ გაბედოს მას არ უნდა ჩემი შვილი აქ არ გამოიცხოს ეს რა არის მე უთხარი რას ასწავლოთ გოშ რა ქნა გაიდლაინიაო ასეთი შემირცხვენია ესეთი გაიდლაინი სადაც აი ამ გარეწრობას და გარტნას ასწავლეთ თქვენ ბავშვებს. იცით რა ციბინძურა ეწერა? მე არ შემიძლია მაგის გამეორება. სირცხვილია ხალხო მერვე კლასელ ბავშვს არ ჭირდება ესენი განათლებაში. იმის გარაშე ისწავლიან ესე. შეაპარე, შეაპარეს, გაიგე? ვითომ ერთი გაკვეთილი, ვითომ მეორე, მეორე და ეხლა მე-6 კლასამდე ჩამასულან. იმიტომ რომ იდეო სოციალურ ქსელში ერთ-ერთი და მივიდა წიგნი და ესო რა არის, რას ასწავლეთ თქვენ ბავშვებს? ერთ-ერთი სკოლისის დაასახელა კიდევაც, ბაღებში შეძრენ ცისარტყელის მაგირად, ვითომ ცისარტყელა და ექსპერტს ხატავენ? აი ესეთი არ ცხენიათ ამილახვარო? ხო არის სიცხვილი არა? ჩვენი შვილების გარყმაზე მორგებული თანხა რაჯანდაბად გინდათ? ვის რა თუნდა ეს თანხა? მაგრამ იცით რა არის? ამერიკის იაპონელი მეცნიერი არის ასეთი ფუკუიამა, ხო? ამერიკაში დაბადებული და გაზრდილი და 71 წელს ამ მიიღწეული ეს ბატონი და დღემდე კაცი დაბერდა. დღემდე იძახის ლიბერალიზმი არის გამართლებული და ლიბერალიზმი იქნება სოფლიო მართველი. ვერ იქნება. მე რა თქვენი ფუკუიამაა და თქვენი მეცნიერ და სოფლიოს ყველა ქვეყანა მაგას აღიარებს. ეს ადამიანი რომელს ქვა მაგალითად რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რომ ისტორია დასრულდა. დასრულდაო, კი ბატონო, ისტორია დასრულდაო და ანუ იმდენად უჭერს ახლა მხარს რომ ეხლანდელ ლამბავს ყვები, ეხლანდელ ლამბავს რომ უკრაინა გაიმარჯვესო. მე ყირიმს რომ მიუადგებაო, ყირიმის არხები უნდა გადაკეთოსო და ხალხიო იქის. წარმოგიდგენიათ რასა ესე რო იძახიან. ეხლა რუსეთის სულად იმ ჭკუაზეა, ამდენი ის გაიღო, მსხვერპლი გაიღო და ყირიმ ჩაგაბარე. დაელოდეთ სანამ ჩაგაბარე. ამაზე შეიძლება გაგვეღიმოს საქმე რო შეეხებოდეს კომპიუტერულ თამაშს, მაგრამ აი რამხელა ცინიზმია ეს ყველაფერი, რომ ამ შემთხვევაში საუბარი არის კონკრეტული ადამიანების სახელები და გვარები რო აქვთ. ესეთი ადამიანების სიცოცხლები ეწირება ამას, ხო? აი ამ სიგიჟეს, რასაც ქვია, რომ უკრაინა
გაიმარჯვებს და რო აჯერებდნენ ამ ხალხს და დღესაც ბევრი არის კაც ჩვენთანაც ბევრი აღარ არიან მაგრამ ჩვენთანაც არიან დღემდე რო ჯერათ აი ამისი რომ აი ეხლა გადაიტანენ ამ კრიზის უკრაინელები და შემდეგ დაიწყებენ აი ეკაკვესიტაძეს ნაირი ადამიანებზე მაგ საუბარი გულწრფელად რომ ჯერა რომ მაგ მიმართულებით რაიმე კიდე შეიძლება რომ გააკეთდეს მაშინ როდესაც მთელი დასავლეთი უკვე იმაზე ლაპარაკობს რომ როგორ დაამთავრონ ის ესეთი თეორიაც არსებობს სხვა შორის და საერთოდ არ ვარ ამისი შორს მეც ამ აზრისგან რასაც უყურებ ამერიკაში მიმდინარე აი ამ წინასაარჩევნო პერიოდს როდესაც დონალდ ტრამპს პრაქტიკულად არ უყენებენ იქ კონკურენტს და ეხა ჯო ბაიდენი არ არის ფიზიკურად აღარ შეუძლია ამ ადამიანს რომ მიიღოს სრულფასოვანი მონაწილეობა არჩევნებში პრაქტიკულად გამოდის რომ დონალდ ტრამპის პრეზიდენტობა მას შორის ელიტებთანაც არის იქ შეთანხმებული და ნუ როგორც ჩანს იმდენად უნდათ უკვე თვითონაც ამ ომის დასრულება ამას ვერ გააკეთებს ბაიდენის ადმინისტრაცია და დონალდ ტრამპი ამერიკული ელიტისთვისაც არის საჭირო რომ მან აიღოს თავის თავზე ამ უკრაინის კონფლიქტის მოგვარება და აი ესეთ ვითარებაში ჩვენთანაც არიან ადამიანები, რომლებიც აცხადებენ, რომლებიც ჯერ კიდევ აქვთ იმედი, რომ აი გაიზაფხულს უკრაინელები რომ შეუტევენ, ეხლა ძალებს რომ მოიკრებენ, რაღაცა გარღვევა ექნება ეს ფრონტის ხაზზე. გაიზაფხულს კი არა წელს დაამთავროს რუსეთი მაგათ, აი ესე ვიგებთ. კი და ეხლა ამათთვის რომ ეს გართობაა და იქ რომ ჩართავენ საღამოს თბილად სავარძლებში ტელევიზორს და გინაც Facebook-ს ჩამოსკროლავენ და მათთვის ეს არის გართობა და რაღაც ეს ზედმეტი ინფორმაციისგან ტვინის დაბინძურების მეთოდი არის ამ სიგიჟეს რეალურად ეწირებიან ხო ადამიანები ასობით ადამიანი იხოცება იქ ფრონტზე ყოველ დღიურად და არ ვიცი ხა ამ მოცემულობაში რომელი უფრო მორალური არის მათი მხრიდან აი ამ სრული სიგიჟის მხარდაჭერა თუ უბრალოდ სიმართლის თქმა და აღიარება რომ არ გამოდის ესე თურმე რუსეთის ბრძოლის ველზე დამარცხება არ ყოფილა თურმე ასეთი მარტივი როგორც თავიდან ეს გვეგონა ხო ცხადზე უცხადესია ლამის მესამე წელი წადია ხო სამი წელი ლამის უკვე მიდის ხო ბრწოლა და მთელი ევროპა და ამერიკა და ანგლოსაქსები ყველა ეომება, მაგრამ რა დააკლეს რუსეთს? რა დააკლეს რუსეთს? დაასანქცირებს და დასანქცირებულები თვითონ არიან. ამით იმასაც ვერ იაზრებენ ეს ევროპელები, რომ ამერიკამ დაასამარა ევროპა. დაასამარა ფაქტიურად საშინელება უყო ევროპელ ხალხს ამერიკამ. და ამას რატო ვერ იაზრებენ? ან რატო გინდათ ჩვენ ამას ვერ ხვდებით? იმით რა ქვია შუაზღვებიდან რომ გადააქვთ რუსეთიდან გააქვთ ეს ნავთობი და ეს ხორბალი და ყველაფერი გააქვთ, განა არ გააქვთ დასანქცირებულებს გააქვთ შუაზღვებიდან გადმოაქვთ ესე შემოვლით გზებით რომ მერე მიიტანო გერმანიაში, საფრანგეთში, ყველგან ევროპის ყველა ქვეყანაში, იტალიაში, საბერძნეთში და ყველა ქვეყანაში აქვთ რუსული პროდუქტი, განა არ შეაქვთ, შეაქვთ, მაგრამ დასანქცირებას ხომ მოაწერეს ხელი და ჩვენ რო არ მოვაწერეთ ომი გააცხადა, რა ქვიაო, შენო არაწერო ხელსა, შენო მოღალატე ხარო საქართველო და აქ თან პლუს ამა ჩვენ ქვეყანა არის იმ სანქციებს მიერთებული, რაც არის საერთაშორისო სანქციები, რაც გულისხმობს, რომ აი ჩვენი ქვეყნის გავლით არ უნდა ხდებოდეს იქ რუსეთში სანქციებული ტვირთი შეტანა და ამავალდებულებას ჩვენ ქვეყანა ასრულებს, პირნათლად ასრულებს. აქ საუბარი აქვს და პრობლემა აქვს, რომ ჩვენ ეროვნულ დონეზე რატო არ უწესებთ თურმე რუსეთ სანქციებს? ეროვნულ დონეზე ქვეყანას, რომლის ეკონომიკაზეც არის ჩვენი ეკონომიკა თავიდან ბოლომდე დამოკიდებული. ამასაც ჩვენ გვამადლიან, რომ რატო ხართო რუსულ, რატო გაქვთო თქვენ, რატო არის ჩვენი ეკონომიკა თურმე რუსეთ დამოკიდებული და ესეც რამხელა ცინიზმია, თითითიძე არ დაუდია დასავლეთს რომ ეს ასე არ ყოფილიყო, ხო? ჩვენ პროდუქციის, ჩვენი პროდუქტისთვის დაკეტილია როგორც ევროპული ისე ამერიკული ბაზრები. ჩვენ არ გვაქვს სხვა ალტერნატივა და გთხოვენ რომ რატო არა წარმოებთ თურმე, რატო ვერ ვაწარმოებთ საქართველოში იმ სტანდარტის პროდუქტს, რომელიც იქ ბელგიელი მომხმარებლის სტანდარტებს დააკმაყოფილებს და ამის გამო ჩვენთვის ბაზარი ჩაკეტილი აქვთ და მე კიდე ჩვენ გვაწვევიან რომ იქ თურმე რუსეთზე რატო ხარ დამოკიდებული და მიდი ეხლა სანქციები დაუწეს და არ ვიცი ეს ხალხი რას ფიქრობს, როგორ ფიქრობს. ხანდახან მგონია ხოლმე და ჯვარი წერია ამ ქვეყანას, მაგრამ აი მართლა ერთი ბომბი რო ჩამოვარდეს, მაშინვე მოვლენ აზრზე და სხვა ვერაფერი ვერ შველის ამ ხალხს. ესეთი დაბეჭდილება მჭება ხოლმე. არა და რუსეთთან ურთიერთობების კონტექსტში თქვენი პარტია არის ალბათ ყველაზე უფრო მეტად აქტიური საქართველოში ბოლო პერიოდში განსაკუთრებით და ჩვენ ხედავთ ძალიან აქტიურ ნაბიჯებს. ძირითადი საქმიანობა თქვენი პარტიის უკავშირდება სწორედ ამ სფეროს. უნდა ველოდოთ თუ არა რაიმე სიახლეებს ამ ხრივ და ზოგადად აი არა მხოლოდ თქვენი პარტიის მხრიდან აქტიურობა არის ხო ალბათ საკმარისი იმისთვის რომ ეს პრობლემები გადაიჭრა საბოლოოდ, რასაც ქვია ქართულ-რუსული ურთიერთობების ნორმალიზება. ქართულ-რუსული ურთიერთობებს რაც შეეხება თენგო ამ ეტაპზე ერთადერთი პარტია ვართ, არავინ არაფერი არ დაიბრალოს და არავინ არაფერი არ მომიწეროს კომენტარებში რომ ჩვენც ვართო. ნუ ატყობთ საზოგადოებას. არავის არა კომუნიკაცია ისეთ დონეზე,
როგორც ჩვენ და არავის არ აქვს ის შედეგი როგორც ჩვენს პარტიას პარტია სოლიდარობა მშვიდობისათვის ჩვენ აღვადგინეთ ფრენები ჩვენ მოხსენით ვიზების სამთვიან ვიზებზეა საუბარი და ჩვენმა საერთაშორისო დივანმა ბატონმა მამუკა ფიფიამ პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინს მიმართა თხოვნით რომ აღვადგინოთ რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობა რაც არის გასაღები ჩემი სახლში დაბრუნებისა რაც არის გასაღები სამაჩაბლოში დევნილების დაბრუნებისა და აფხაზში დევნილების დაბრუნებისა მარტო ჩემ თავზე არ საუბრობ ზოგ მარმომაც არ მომიწერო მე რომ თქვენ აფხაზის ხალხი არ გახსოვთ ხოლო დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენის შედეგად შეიძლება ჩვენი დაბრუნება ჩვენ სახლებში ამას არ აქვს სხვა ალტერნატივა ეს არის შეშფოთებით 32 წელია შეშფოთებულები ვართ ეს არის მხოლოდ ერთადერთი გზა რუსეთთან დიალოგი უპირველეს ყოვლისა რომ ჩვენთვის იყოს თავი დედააზრი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დევნილების დაბრუნების სრული სუვერენიტეტის ევროპა ამერიკის ყვირილი არაფერს არ მოგცემს აბსოლუტურად. როგორ ფიქრობთ, საქართველოს ხელისუფლება როდის გაბედავს ამ ნაბიჯების გადადგმას? მოდი დავუშვათ ის სცენარი, რომ ეს ჩვენი ეჭვები რაზე საუბრობთ. რაზე საუბრობთ გადაცემის დაწყების განმავლობაში და ლოგიკურია და ეს არც მათ შორის ხელისუფლების მომხრეებს არ უნდა ეწინოთ, რომ თუ კი ჩვენ ქართული ოცნების პოლიტიკასთან მიმართებით გვიჩნდება ეჭვები და საუბრობთ იმაზე, რომ ამ შემთხვევაში ხო არა გვაქვს საქმე ფარულ გარიგებასთან, ნაცებთან და ასე შემდეგ. ეს მათი ბრალიას ისე აქვს სახელი გაფუჭებული, რომ აი გელიმგელიო და მერე სიმართლესაც რო აღარ დაუჯერებენ. ეს ქართულ ოცნებას ეს დაემართა თავისი ძალიან მრავალი წელი სრულიად განსხვავებული პრინციპების დარებით თუ უპრინციპობით, ასე ვთქვათ და ამდენად ეგ არ არის საწყენი, არ უნდა იყოს საწყენი ოცნებისთვის. მაგრამ მოდი დავუშვათ, რომ აი მართლაც ისინი ეხლა გახდნენ გულწრფელები, გადაწყვიტეს რომ რეალურად აკეთონ სახელმწიფოს საქმე. ასე შემთხვევაში გარდაუვალი უნდა იყოს მაშინ ქართულ-რუსული დიალოგის დაწყება, ხო? იმიტომ რომ ეს ნამდვილად არის ამ ქვეყნისთვის ეროვნული მნიშვნელობის საკითხი. როდი შეიძლება აი ამას ველოდოთ? ეხლა არც მწვადი დაწვადა, არც შამფური, აი ამ თამაშით ქიციც მინდა ქითმაც ის არ გამოვა. არ გამოვა. ეხლა ჩვენ თამაშობთ ვითომ რომ ევროკავშირი გვინდა, ატო გვინდა. არ იქნება ეს მოცემულობა. ამას შევალეთ 32 წელიწად. როდესღაც უნდა გამოიღვიძოთ და თქვათ სიმართლე რომ გასაღები არის რუსეთში და ეს აუცილებელია ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული ურთიერთობები აღვადგინოთ ყველაფერი რუსეთთან რაც გქონდა რომ მივიღოთ სრული სუვერენული საქართველო და არა ეს კოლონია რაც დღეს ვართ ევროპელების და ამერიკელების კოლონიად ნუ გვაქცევთ. ამოიღეთ ხმა, გაბედეთ საქართველოს მოქალაქეები დაგიჭერენ მხარს რუსების მონობას კი არა რუსეთთან პარტნიორობას თორე მერე პუტინმა ესე იცის ნრავიცა ნი ნრავიცა ჭირპი მაია კრასავიცაო თუ მერე თქვენ გაჯინიანდებით და საუზრებს მოახდენ და ისევ ევროპას იძახებთ როგორც შევიდა უკრაინაში ისე შემოვა აქ წინ აღუდგებით ვერ აღუდგებით სანამ რუსი პატიჟობს სანამ რუსი ცუც ჩვენზე არაფერს არ დაპარაგდოთ პირიქით ქართველი რო ჩავა ისე კარგად ხდებიან ყოველას ქართველებს ისე კარგად ექცევიან გინდა ნებისმიერ შეხვედრაზე გინდა კუჩაში და აქ კიდე რუსი რო გამოვა როგორ ლანძღავენ ხალხს და როგორ იქცევიან შიში იმით ეშინიათ რა ქვია რომ საჭმელი არ ჭამონან რაღაცა არ მოუწყონ მაგრამ მე ყველგან ვიცავ მაგათ იმიტომ კი არა რომ მე რუსები მიყვარს მე ჩემი საქართველო მიყვარს ჩემი საქართველო მინდა რომ გადავარჩინო მე მინდა რომ გადავრჩე და დავბრუნდე ჩემს სახლში ამიტომ მინდა მე რუსეთთან ურთიერთობის დალაგება თორე რუსებზე მზედა მთვარე აუცილებლად მე მაგას არ ვამბობ არც ამერიკაზე ამდის და არც ევროპელებზე არავის არ ამბობს მზედა მთვარე ჩემი საქართველო ჩემთვის მზეც მთვარეც და მთელი მსოფლიოც ყველაფერი არ ჩემს ჩემი საქართველო. და აი ამიტომ ეს საქართველო რომ დარჩეს რუკაზე და არ იყოს აი ესე ნაწილ-ნაწილ დანაწილებული და აი ესე ოკუპირებული თუნდაც რუსეთისგან ეს ჩვენ არ აღწდება თუ გონს არ მოვეგებით, ტანკები 30 კილომეტრში გვაქვს, ვის ვეომებით არ უნდა ვიცოდეთ? ვისთან გვაქვს საქმე არ უნდა ვიცოდეთ? ბოლო-ბოლო ხო უნდა გაანალიზოთ. ხო უნდა გაანალიზოთ. რა ხდება და რა მომავალი ელის რაც უკრაინაში მოხდა თქვენ 46 მილიონიანი უკრაინის არ შეშინდა რუსეთს და თქვენ დაგაყენებინეთ აქ ახლა ნატოს ჯარებს საჭკუაზე ხარ თქვენ ა
აი ამას ვინც ფიქრობთ? და ჟანგიანი ისაყავსა ტანკები რუსეთს. ხო და განახეს კაი ჟანგიანი რუს ტანკები. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ნახევარი უკრაინა მიიერთა. აი, ეს შედეგია და საქართველოსაც იგივე ექნება, თენგო. თუ ჩვენ გონს არ მოვეგებით და ჩვენი თავრობა რუსეთ გითმეს, გითმეს და მე კარგად მეყოლე, მე აღარ მოგითმეს. გინდა ამაზე აქვთ ესეთი აგერ აგიღეს თავიდან ბოლომდე ამაზე აქვთ ესეთი პასუხი რომ რუსეთიო ეხა იმიტომ ამათ ხო ყველაზე მეტად ისწინთ რომ მაგალითად რუსეთმა საქართველოს ამოიღო მტრული ქვეყნების სიიდან და იქიდან არის მისი რიტორიკა რომ მოდი ხვალ თბილისში ეს არა ამათ ეს გაუხარდება ლავროვი უნდა ატარებდეს ბრიფინგს რომ ხვალ ვაპირებთ თბილისის დაბომბვას და ეს იქნება ამათთვის გასახარი ბრიფინგი და სააკაშვილი ვინ მოათრია კი ბატონო ვინ იყო ეგ არის უბედურება აი მაგას ვერ ვიგებ ხოლმე ამ ხალხისას მე გამოვლე ნიშნის მოგები და აი ხედავ რა თქვა მე რას მიგებ ნიშანს მაგითი კაცო თქვენს ხელში ეს ქვეყანა 30 წელია თქვენ მიიყვანეთ აქამდე საქმე და ეხა თუ კი რუსეთთან ურთიერთობები არის გაფუჭებული ამ მე მიგებენ ნიშანს რომ აი ხედავ რუსეთი რა ცუდია და რა გააკეთეთ იმისთვის რომ ამემართულებით რაიმე ნაბიჯი გადადგმულიყო ხო მაგრამ ნუ ამათთვის ეხა დღეს არის ყველაზე ტრაგიკული ის რომ რუსეთიდან არ მოდის ასეთი მესიჯები და ამას ხსნიან რომ ეხა კაცო იმათ აწყობთ ჩვენთან მშვიდობა და ამას ვამბობ მეც რომ რადგან აწყობთ იმათ ეს მომენტი არის დღეს გამოსაყენებელი თორე ხვალ რო შეიცვლება ეს ვითარება მე საერთოდ სხვა მოცემულობაში მოგიწევს ხო მათთან საუბარი და დღეს რისი გამოტანაც შეგიძლია აი შეხვედრის მაგიდიდან ხვალ იმას ვეღარ გამოიტან ამიტომ ეს ფიქრობ რომ არა აქვს საქართველოს და არა აქვს საქართველოსნებას ბევრი დრო ამის ჩვენ უნდა ვიყო ჩვენს მეზობლებთან კარგად ეს გვინდა თუ არ გვინდა უფალმა გვარგუნა ჩვენ ეს მეზობლები რაც არ უნდა იყოს ვერ თურქეთს აუყვალ ვერც აზერბაიჯანს ვერც სომხეთს და ვერც რუსეთს რომელსაც 860 ხმელეთი აქვს და 230 წყალი შენი ნაპირი რა სად მიდიხარ სად მიდიხარ ეს შენი მეზობელია ვერც და ამას ვერ წაუყვალ ეს რუკაზე ესე ვარ ჩვენ ეს ჩვენ არ მოგვიხაზავს ესე შეგხვდა უფალმა ესე განაგო საქართველოს ტერიტორიები და მორჩი ჩაგაროს მეზობლები. სომხეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი, რუსეთი. ვсё, მეზობელთან უნდა კონდეს კარგი ურთიერთობა რომ გადარჩე. ჩვენ ახლა რუსეთთან ურთიერთობა ომი დაიწყოთ და საერთოდ გავქრებით. საერთოდ გავქრებით. ვინ დაგვიბრუნა ეს აჭარა? და ამაზე რო გეუბნებიან არგუმენტს რომ ამას რატო ამბობ რუსეთი ხომ ცუდია. აი, მე ვარ რუსეთი, აი ამ დონემდე რო არის ადამიანი. რუსეთი კარ, მე ვარ რუსეთი. საერთოდ არ გვაინტერესებს ხალხთან ნატა, ეხა რუსეთის პრეზიდენტი ვინ იქნება იქ მარტო? აი ესენი ჩვენ ლიბერალები რო ნერვიულობენ მაგაზე, რომ პუტინი რატო არის რუსეთი? ეგ არ არის ქართველი ხალხის საქმე. მაგას გადაწყვეტს რუსი ხალხი თვითონ როგორმე. ჩვენი ერთადერთი საქმე მაგყრი არის მეგობრებო რომ უბრალოდ ომი არ გქონდეს. ჩვენ გადასაწყვეტი გვაქვს ეგ რომ გვინდა ომი იმ ხალხთან თუ არ გვინდა ომი იმ ხალხთან, თორე პრეზიდენტი ვინ ეყოლებათ, ვის აირჩევენ, იქ როგორი მოწყობა ექნებათ, კარგი ქვეყანა ექნებათ. ეგ ჩვენი საქმე არ არის, ჩვენ ხო სხვა ქვეყანაში ვცხოვრობთ. ჩვენ გადავწყვიტოთ ის მაგათან ომი ისეთებთან როგორებიც არიან, მოგწონს თუ არ მოგწონს, ომი გვინდა თუ არ გვინდა. სხვა არაფერი არ გვაქვს მაგყრი გადასაწყვეტი და ყველაფერზე ლაპარაკობენ მაგის გარდა, აი, წარმოუდგენელია. ჩვენ ჭირდება ეს, გველსახრელით ამოიყვანს ენად კმილად მოუბარი. ვიქნები ჭკვიანად? გვექნება საქართველო. არ ვიქნები ჭკვიანად? შემოვლენ ტანკები 30 კილომეტრში როა და მერე ჩემოდები თქვენ გარბოდეთ იქნება. ჩვენ ისევ არ გავიქცევით. დიდი მადლობა კაპიტონ ნატა, როგორც რეჟისორის მატყობინებს ჩვენ საეთერო დრო ამოიწურა და უნდა დავამშვიდობოთ. ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა და როდესაც საუბარი საინტერესოდ მიდის ხოლმე, დროც შემდეგ შეუმჩნევლად გაფრინდება. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი მთავარი მიზანია საქართველოს უპირველეს ყოვლისა, დიდება უფალს. ნამდვილად, კარგად ზრუნდებოდეთ, დაგემშვიდობებით შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიცაპჩოს წევრი ქალბატონი ნატა არღულიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე დიდ მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და ხვალამდე დაგემშვიდობებით, კარგად ზრუნდებოდეთ.